საქართველო და მსოფლიო, ევროკავშირი და შეერთებული შტატები, კავკასია და საქართველოს მეზობლები, ჩვენი რეგიონის პრობლემატიკა და კონფლიქტები, საქართველოს საგარეო პოლიტიკა, ანალიზი და კომპეტენტური სტუმრები, ჩვენი თანამემამულეების საქართველოს ფარგლებს გარეთ და დიასპორის საკითხები. ვახო სანაიას გადაცემა საქართველო და მსოფლიო. საღამომშვიდობისა, მოგესალმებით, თქვენ უსმენთ გადაცემა საქართველოს და მსოფლიოს, მე ამ გადაცემის წამყვანი ვახო სანაია ვარ. დღევანდელი ჩვენი გადაცემა ტრადიციულად ორი ბლოკისგან შედგება. პირველ ნაწილში, პირველი ბლოკის სტუმარი იქნება საქართველოს იუსტიციის უმაღლესი საბჭოს დივანი ლევან მურუსიძე. გადაცემის მეორე ნაწილში მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებს შევაფასებთ. გოგი ხუციშვილი იქნება ჩვენი გადაცემის სტუმარი. ახლა კი ბატონ ლევან მურუსიძესთან ვიწყებთ საუბარს. ბატონ ლევან, მოგესალმებით, დიდი მადლობა რომ ხართ დღევანდელი გადაცემის სტუმარი. დიდი მადლობა მოწვევისათვის, მივესალმები ჩვენს რადიო მსმენელებს. ბატონ ლევან, მოდით დავიწყოთ საუბარი იმით, რა იგეგმება იუსტიციის უმაღლეს საბჭოში, რა გეგმებით ხართ პირადად თქვენ და მთელი იუსტიციის საბჭო, შედგა პირველი სხდომა, დაკომპლექტა ახალი იუსტიციის საბჭო და მოლოდინი არის და ყურადღება საზოგადოების მხრიდან ძალიან დიდი. მართალბრძანებთ, საზოგადოების ყურადღება არის ძალიან დიდი. მთელი საზოგადოების და სახელმწიფოს ინტერესია, რომ საქართველოს კონდეს დამოუკიდებელი და ძლიერი მართლმსაჯულება. აღნიშნულში ძალიან დიდი როლი ეკისრება იუსტიციის საბჭოს და ჩვენი მთავარი მიზანი არის, რომ აღნიშნულ საქმეში დიდი წვლილი შევიტანოთ. უპირველეს ყოვლისა მიმაჩნია, რომ მართლმსაჯულებას ახორციელებს კონკრეტული მოსამართლე, კონკრეტული მოსამართლეების გადასაწყვეტი არის კონკრეტული მოქალაქეების საქმეები. ამიტომ ჩვენი მთავარი მიზანია, რომ საბჭო ყველაფერი გააკეთოს იმისათვის, რომ მოსამართლეებს შეექმნათ მუშაობის საუკეთესო პირობები. მოსამართლეს კონდეს ყველა ის გარემოება შექმნილი, რომ მან იფიქროს მხოლოდ და მხოლოდ საქმეზე და აღნიშნული საქმე გადაწყვეტოს კანონითა და შინაგანი წმენით. ეს არის თქვათ მატერიალური პირობები, ეს არის თქვათ ჩვენ ვლაპარაკობთ ყოველთვის თქვათ უადო დანიშვნასთან დაკავშირებით. ვინაიდან უადო დანიშვნა იმას მოგიტანს ჩვენ, რომ მოსამართლე არ იქნება დამოკიდებული იმაზე, თუ რომელი მთავრობა მოვა ხელისუფლებაში და შესაბამისად მოსამართლეს არ იქნება იმის განცდა, რომ თქვათ უფრო თავისუფალი იქნება თავის გადაწყვეტების მიღებაში. ამიტომ მთელი რიგი გარემოებები არის, რომელთა დაკავშირებითაც ჩვენ რა თქმა უნდა ვითანამშრომლებთ ყველა იმ ორგანიზაციასთან, ყველა იმ სტრუქტურასთან, ვინც არის დაინტერესებული, რომ საქართველოში მიღებული იქნეს ძლიერი და დამოუკიდებელი მართლმსაჯულება და ამ კუთხით საბჭო გახსნილი იქნება. ბატონ, აი უადო დანიშვნა ახსენეთ, მოდით შევეხოთ ბარემ ამ საკითხს. ყავს მომხრეები და ყავს მოწინააღმდეგეებიც ამ საკითხს. და ახსენეთ თავისუფლება და მოსამართლის თავისუფლება, უადო დანიშვნა თქვენ მიგაჩნიათ, რომ მოსამართლის თავისუფლების ხარისხი კიდევ უფრო გაზრდის, ანუ ის არ იქნება არავისზე დამოკიდებული, მაგრამ თავისთავად ის მოსამართლეები, რომლებიც ყავს და რომელთა მიმართ ამ წლების განმავლობაში იყო პრეტენზიები, ისინი რამდენად არიან რამდენად იყვნენ ამ წლების განმავლობაში თავისუფალი და რა განსაზღვრავდა, რა იყო მათი მუშაობისთვის მთავარი განსაზღვრელი. დღეს ქვეყანაში მთავარი, ასე ვთქვათ, ლოზუნგი არის სამართლიანობის აღდგენა. როდესაც ასეთი ლოზუნგია ქვეყანაში, ეს ნიშნავს იმას, რომ ხალხს ბევრი პრეტენზია ჰქონდა სასამართლოს მიმართ, ხო? დიახ, მე დაგიდასტურებ, რომ ხალხს ბევრი პრეტენზია ჰქონდა სასამართლოს მიმართ, მაგრამ იმასაც დავძენ, რომ აღნიშნული პრეტენზიებიდან, რა თქმა უნდა, ხალხის პრეტენზია ეს იყო ზოგადად სამართლიანი, მაგრამ ნაკლებ ყურადღებას აქცევდა საზოგადოება, თუ რითი იყო ეს გამოწვეული. და მე მინდა რამოდენიმე ფაქტორს შევეხო, ბევრი ფაქტორი იყო ობიექტური. მაგალითად, როდესაც ქვეყანაში გამოცხადა ნულოვანი ტოლერანტობა და რეალურად ეს არამარტო აისახა კონკრეტულ ქმედებებს, თქვა დავდაშოებს და ბრძოლაში. სისხლის სამართლის კოდექსში შეტანილი იქნა მთელი რიგი ცვლილებები, რომლებიც შეზღუდდა მოსამართლეთა უფლებები. აი კონკრეტულად გეტყვით მაგალითად, რომ მოსამართლეს არ ჰქონდა თქვა ძალიან იშვიათ შემთხვევაში თუ არ იქნებოდა საპროცესო შეთანხმება, არ ჰქონდა პირობითი მსჯავრების გამოყენების უფლება. არ ჰქონდა იმის უფლება, რომ მინიმალური სანქციაზე ნაკლები სანქციები ეცა შეხედულების საბებს. იყო თლიანი შეკრება სასჯელების. საპროცესო შეთანხმების დროს, როდესაც ფორმდებოდა პროკურატურასა და დაცვის ხარეს შორის, იყო პერიოდები, როდესაც პირველ ინსტანციაში მუშაობდა სისხლის სამართალში. ამ შემთხვევაში მე შემეძლო, რომ სასჯელი შემეცირებიდა, მაგრამ კადოში შეიტანეს ცვლილება და საპროცესო შეთანხმებაში ეს მოსამართლეს ეს უფლებები ჩამოართვეს. ამიტომ ზოგადად ხალხმა არ იცოდა, რომ მოსამართლე კი იღებდა კანონიერ გადაწყვეტილებას, მაგრამ აი თქვა თლიანი შეკრება, როდესაც იყო სასჯელების, საზოგადოების ეს სამართლიან უსამართლობის გზნობას იწვევდა და ეს ბრალდებოდა სასამართლოს. თუმცა რეალურად სასამართლო მოქმედებდა კანონიდან გამომდინარე, მას უნდა დაენიშნა სასჯელები და თლიანი შეკრება. იყო, თქვენ ამბობთ, რომ ცუდი იყო სისხლის სამართლებრივი პოლიტიკა, რომელიც განსაზღვრა
სახელმწიფო და ამან განსაზღვრა შემდეგ სასამართლოს მიმართ ბევრი ობიექტური შენიშვნა? მე ვიძახი იმას, რომ რეალურად როდესაც სასამართლოზე იყო საუბარი, ძირითადი აქცენტები ყოველთვის კეთდებოდა სისხლის სამართალზე. არ იყო დაკლების საუბარი იყო ადმინისტრაციაზე და სამოქალაქოზე. მაგრამ ამ პოლიტიკა რომ მოსამართლეს შეუზღუდა უფლებები. მაგალითად მე არ მეგულება მოსამართლე, რომელსაც იყო თანხმა და ნაწილობრივი შეკრება და ასევე მთლიანი შეკრება გამოეყენებინოს. სანკანონში ცვლილებები განხორციელდებოდა. ანუ მოსამართლე ხშირად იყენებდა საჯელის დანიშვნის დროს თანხმის პრინციპსაც და ნაწილობრივი შეკრების პრინციპსაც და თითქმის არასოდეს არ იყენებდა მთლიანი შეკრების პრინციპს. ამიტომ, როდესაც მხოლოდ მთლიანი შეკრების პრინციპი დარჩა, შესაბამისად მოსამართლე ვალდებულია რომ იქ გამოიტანოს კანონიერი გადაწყვეტილება. მაგრამ ეს კანონიერი გადაწყვეტილება და დიდი საჯელები, თქვა რამოდენიმე ეპიზოდი ქონდა ქურდობის, 3 ეპიზოდი, რომ დაუნიშნავდა თქვა საჯელებს, რომ შეიკრიბებოდა დიდი გამოდიოდა და ეს იწვევდა უსამართლობის გაცდა საზოგადოებაში. რომ საზოგადოება ფიქრობდა ქურდობისათვის არ შეიძლება იმაზე მეტი საჯელი გადისაზროს თქვა კაცმა რომ კოლონობა ჩაიდინოს. იმასთან შედარებით. აი მოდით კიდევ ერთ საკითხს შევეხოთ, რაზეც ყველაზე ხშირად გამოითქმის პრეტენზია, ის რომ პროკურატურის თითქმის ყველა მოთხოვნას სასამართლო აკმაყოფილებდა ხოლმე. აი პროკურატურის გავლენა სასამართლოზე. მოდით ამაზე გითხარით თქვენი აზრი, რას ფიქრობთ და რა შედეგები მოიტანა ამ ყველაფერმა? რატომ იყო ამ ხელა გავლენა პროკურატურის მხრიდან? ეს პრეზიდენტთან როდესაც ჰქონდა ინტერვიუ, მანაც თქვა, რომ ჩვენი შეცდომა იყო ის, რომ პროკურატურამ მოიპოვა რეალურად დიდი გავლენა სასამართლოზე. რა ობიექტური მიზეზები ქონდა თქვენი აზრით? ამასთან დაკავშირებით მე მინდა მოგახსნათ, რომ ზოგადად რა თქმა უნდა, ხა მე იმას ვერ ვარყოფ, თქვა რაღაც გარკვეული გავლენები არ იყო, როგორ არ იყო, მაგრამ მე მინდა ითქვათ ისევ სასამართლოს დამოუკიდებლობაზე ავიღო აქცენტი და რაზე გავამახვილო თქვენი ყურადღება, მსმენელების ყურადღება, რომ რეალურად ყველა ხელისუფლების ცდოდება არის იმაში, რომ რაღაც გავლენა მოახდინოს სასამართლოს, იმიტომ რომ სასამართლო არის ის, რომელიც გადაწყვეტილებას ღებულობს ისეთ საკითხებზე, რომელიც სასიცოცხლო მნიშვნელოვანია როგორც სახელმწიფოსათვის, ასევე კონკრეტული პიროვნებებისათვის. ეხლა მე როგორც იუსტიციის საბჭოს დივანი, ზუსტად ის მინდა გავაკეთო, რომ ეს განცდა, რომ თქვა პროკურატურა, რომელიც თქვა ის განცდა საზოგადოებაში, რომ პროკურატურა, რომ თქვა ერეოდა სასამართლო საქმეებში, ეს განცდა და ეს დაწყვეტებული იყოს საზოგადოება, ესე არ ხდება. რეალურად ამის მე გარანტიას მაძლევს დღეს მე პირადად უსმენდი ბატონ პრემიერ-მინისტრის გამოსვლას, რომელსაც თქვა, რომ ის იქნება ფაქტიურად გარანტი, რომ სასამართლო ხელისუფლებაში არ ჩაერევა არავინ აღმასრულებელი ხელისუფლებისგან. ამიტომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. რეალურად ხელისუფლებას არ უნდა ქონდეს ცდოდება, რომ სასამართლოზე მოახდინოს გარკვეული ზეგავლენა და შესაბამისად მოსამართლების სიტკიცესაც არის ეს გარკვეული მიერ მიცემული გარანტი, რაოდენ მაღალი თანამდებობის არ უნდა იყოს, თუნდაც პრემიერ-მინისტრი. ეს ვერ იქნება საზოგადოებისთვის ყველაზე მაღალი გარანტია იმისა, რომ სასამართლო თავარი გარანტია ეს არის, რომ მოსამართლეები უნდა იდგნენ მტკიცეთ და მოსამართლეები რომ დადგნენ მტკიცეთ, მე ამის საფუძველს და იმედს მაძლევს ის არჩევნები, რომელიც ჩატარდა. რომელიც გულისხმობ იუსტიციის უმაღლეს საბჭოს არჩევნებს, მოსამართლეებმა, რომელებაც ესე იგი ფარულად მისცეს ხმა საბჭოს წევრებს, მიიღეს გადაწყვეტილება და სასამართლო კორპუსმა ამ არჩევნების შესახებაც ვისაუბროთ, მაგრამ მოდით გითხარით კიდევ მიზეზები თქვენი აზრით. რატომ კვლევებს თუ დავეყრდნობით თუ სხვადასხვა შედეგია, მაგრამ ხანდახან ამ კვლევების მიმართაც იყო უნდობლობა. ასე რომ მოდი ესე ვთქვათ, რატომ გაუჩნდა საზოგადოებას ისეთ შეხედულებები სასამართლოს მიმართ თქვენი აზრით, უარყოფითი შეხედულებები, რამ ითამაშა ძირითადი როლი ამ ყველაფერში? მე ერთი მოგახსენეთ, ეს იყო თქვათ ის ცვლილებები, რომელიც განხორციელდა კანონით და რეალურად ეს მეორე იყო თქვათ სასამართლოს მუშაობა, როდესაც დაიწყო, იყო პრობლემები, ბევრი პრობლემა. მაგალითად, ეს იყო საქმეთა რაოდენობა. შესაბამისად, როდესაც დიდი არის საქმეთა რაოდენობა, იკლებს დასაბუთებულობის ხარისხი. მარტო სასამართლოს დამოუკიდებლობა მარტო არ არის დამოუკიდებელი სასამართლოზე. თუ არ იქნება თქვა ობიექტური გამოძიება, თუ პროკურატურა არ არის თავის სიმაღლეზე, თუ პოლიცია არ არის თავის სიმაღლეზე, თუ საქმე არ არის კარგად გამოძიებული, თქვენ გესმით ახლა რომ თქვა გარკვეულ საქმეებზე საუბრობენ, რომ რაღაცის დაბალობა მოხდა, რაღაცის დაფარვა მოხდა. ეხლა ეხება თქვა გარკვეულ გარემოებებს ფარდა და სასამართლოში როდესაც შემოდიოდა საქმე და სასამართლოში როდესაც ეს საქმე იყო ხარვეზებით გამოძიებული, მოსამართლეს ჰქონდა ორი გადაწყვეტილების მიღების უფლება მხოლოდ. ან გამმართველებელი განაჩენი გამოიტანა, ან გამამტყუნებელი განაჩენი გამოიტანა. როდესაც გამოძიების ხარვეზი იყო, მოსამართლეს ჩამოერთვა მის უფლება, რომ საქმე დაებრუნებოდა დამატებით გამოძიებაში. ანუ მე მის თქვა მინდა, რომ სასამართლოს დამოუკიდებლობა მარტო მოსამართლეებზე არ არის დამოუკიდებული, მას გარკვეული წინაპირობები უნდა უძღოდეს და კიდევ ერთი, სასამართლოს დამოუკიდებლობა არ ნიშნავს იმას,
რომ ხელისუფლებისგან უნდა იყოს დამოუკიდებელი. მე მიმაჩნია, რომ სასამართლო დამოუკიდებელი უნდა იყოს საზოგადოებრივი აზრისგანაც. ანუ სასამართლომ უნდა მიიღოს გადაწყვეტილება კანონიდან გამომდინარე. არის შემთხვევები, როდესაც საზოგადოება თვლის, რომ კაცრის ასჯელი უნდა გამოვიდეს კონკრეტული პირის მიმართ. არის ზოგჯერ ისეთი დადაშაული მოხდება, რომელიც საზოგადოების აღშფოთებას იწვევს. რეალურად და საზოგადოება თვლის, რომ ის კაცად უნდა დაისაჯოს, მაგრამ მოსამართლე ვალდებულია ანგარიში არ გაუწიოს ამ საზოგადოების აზრს და გამოიტანოს ის გადაჭედი და ის სასჯელი დაუნიშნოს, რომელიც კანონით არის გათვალისწინებული. ზოგჯერ შეიძლება საზოგადოება მობიერების მომხრე იყოს, მაგრამ მოსამართლემ გამოიტანოს კაცრის სასჯელი. ამიტომ თავარი ჩემი აზრით, რომ საზოგადოებას ქონდა განცდა უსამართლობის, ეს არის ის, რომ მოსამართლე კანონი უნდა გახდეს სამართლიანი და შესაბამისად კანონი რო გახდება სამართლიანი, მოსამართლე რომ მიიღებს გადაწყვეტილებას, საზოგადოებასაც გაუჩნდება სამართლიანობის განცდა. მე წეგალ მოგახსენეთ ძალიან შეკრებებთან დაკავშირებით. ამიტომ სასამართლო უნდა იყოს დამოუკიდებელი უნდა იყოს როგორც ხელისუფლებისაგან, ასევე საზოგადოებრივი აზრისაგან, მაგრამ საზოგადოებას რო ქონდეს განცდა, რომ სასამართლო არის სამართლიანი, კანონიც უნდა იყოს სამართლიანი და რა თქმა უნდა, მოსამართლეც უნდა იქცეოდეს კანონის თანახმად. ხოლო კანონი ეს უკვე პარლამენტის მისაღები. კანონი იყოს სამართლიანი. აი რა კანონებზე საუბრობთ ამ შემთხვევაში, რომელიც დღესაც შეიძლება უშლიდეს ხელს სასამართლოს დამოუკიდებლად. რა არის შესაძლებელი? მე პირდაპირ გეტყვით, რომ მქონდა ერთი სისხლის სამართლის საქმე, რომელსაც ვიხილავდი, ქურდების საქმე იყო და აღნიშნული სანქცია ითვალისწინებდა, მინიმალური სანქცია იყო 3 წლის თავისუფლების აღკვეთა. არ ითვალისწინებდა არ ჯარიმას და ეს იყო ძველი კოდექსიდან გამომდინარე და შესაბამისად კოდექსში შესული ცვლილებებიდან გამომდინარე, ამ პიროვნების მიმართ მე ვერ ვიყენებდი პირობით ბჟავს. ანუ ეს პიროვნება აუცილებლად ციხეში უნდა გამეშვა. თუმცა მე ვთვლიდი, რომ ეს პიროვნება არ იმსახურებდა სამართლიანად და მსახურებდა ის, რომ ეს ციხეში არ უნდა ყოფილიყო, მაგრამ არც საპროცესო შეთანხმება იყო დადებული და არც კანონის საფუძვლები იყო არ აღიარებდა და ასე შემდეგ მთელი რიგი ფაქტორები იყო, რომელიც მე მოსამართლეს უფლებას არ მაძლევდა, რომ მიმეღო გადაწყვეტილება, რასაც მე შინაგანად ვეთანხმებოდი. ამიტომ მე როგორც მოსამართლე იძულებული ვიყავი გამომეტანა კანონიერი გადაწყვეტილება, თუმცა შინაგანად ვთვლიდი, რომ ეს კანონიერი გადაწყვეტილება უსამართლო იყო, მაგრამ შესაბამისად მიუსაჯე მინიმუმი სანქციის 3 წელი და აღნიშნული პიროვნება გაუშვი ციხეში. შესაბამისად იმას ეკრება უსამართლობის განცდა, მაგრამ მე როგორც მოსამართლე მიმაჩნია, რომ იმ შემთხვევაში მაინც უნდა მიიღო კანონიერი გადაწყვეტილება. ვინაიდან თუ ჩვენ კანონს არ დავემორჩილეთ, რაც არ უნდა იყოს, ხო? სამართლების სახელმწიფოს ვერ ავაშენებთ. გასაგებია, ბატონ ლევან, აი ჩვენ ჩამოთვალეთ მიზეზები, ერთი კანონმდებლობა, ხო? მე დაგისვით შეკითხვა იმაზე, რომ პროკურატურის თითქმის ყველა მოთხოვნა ყოფილდებოდა, ანუ ეს ნიშნავდა იმას, რომ გარედანაც შანდა, რომ პროკურატურის გავლენა იყო ძალიან დიდი სასამართლოზე. კიდევ რა განაპირობებდა პიროვნულ ფაქტორებს, თუნდაც მოსამართლეთა შესაძლოა სისუსტეს მოსამართლეთა კორპუსის ის, რომ პროკურატურას მასზე ამხელა გავლენა ჰქონდა. აი ამ ფაქტებზეც გვესაუბრეთ. მოდით ამასთან დაკავშირებით ვიტყვი. ესეთ ფაქტები, რა თქმა უნდა, ხდებოდა, ეს ცუდი იყო. შესაბამისად, ჩემი ფუნქცია ის არის, რომ რეალურად ეს სიტუაცია აუცილებლად შეიცვალოს. და მე აღნიშნულ დაკავშირებით ამის მისაღწევად გავაკეთებ ყველაფერს. ეხლა მე კონკრეტულ საქმეზე, რა თქმა უნდა, იყო გადაწყვეტილებები, რომელიც როგორც პროკურატურა ითხოვდა, შეიძლება ემთხოვდა იშუანდულობა. კიდევ ერთი მომენტი არის ესეთი რაღაც, რომ საპროცესო შეთანხმების რიცხვი იყო 90%. იცით რამდენი არის ეს, აი რეალურად 10 საქმიდან 9 თავდება ბრალდებულსა და პროკურორის შორის შეთანხმებით. და კიდევ ერთი მომენტი იყო, რომ შეჯიბრებითობის პრინციპი არსებობს სასამართლოში. სისხლის სამართლის მოსამართლეს უფლება არ აქვს შეკითხვა დაუსვას ან ბრალდებულს, ან ვინ მოწმეს, ანუ ხარები სვამენ შეკითხვას ადვოკატი და პროკურორი. 90% რომ იყოს საპროცესო შეთანხმება, ეს ზოგადად კი არის თქვა დადებითი მოვლენა საპროცესო შეთანხმება, მაგრამ ამან გადაპირობა ის, რომ კარგი ადვოკატები ვინც იყვნენ, ყველანს დაკარგა ინტერესი სისხლის სამართლის სფეროში მუშაობაზე და ბევრი კარგი ადვოკატი გადაერთო სამოქალაქო საქმეზე, გადაერთო ადმინისტრაციულ საქმეზე. ამიტომ ჩვენთვის სასიცოცხლო მნიშვნელოვანი არის, რომ საპროცესო შეთანხმება ერთი კარგია, მაგრამ ადვოკატთა აი მაინც ესეთი განცდა იყო, რომ მაინც არაფერი არ გაბოდა, როგორც კი დააკავებდა პიროვნებას, იმ წელს შეიწყებოდა საუბარი საპროცესო შეთანხმებასთან დაკავშირებით. ანუ გამოდიოდა, რომ 10 საქმიდან 9 საპროცესო შეთანხმებით თარდებოდა, იმ ერთ საქმეზე კიდე პროკურორი გაცილებით მომზადებული მოდიოდა, ვიდრე ადვოკატი. ვინაიდან ადვოკატების უმრავლესობა, ვინც კარგი და ჭკვიანი ადვოკატი იყო, რა თქმა უნდა, სისხლის სამართალში კარგი ადვოკატები იყო, მაგრამ ინტერესი ბევრ ადვოკატს დაეკარგა ინტერესი სისხლის სამართლის მუშაობაში, ვინაიდან საპროცესო შეთანხმების რიცხვი იყო ძალიან დიდი. და მოსამართლე, რომელიც არის პროცესზე და რომელიც არის შეჯიბრებითობის პრინციპი არის, როდესაც მიმდინარეობს, ხო? და პროკურორი კიდე ძალიან სისხლის სამართლის საქმეზე იყო მიმართული. შეიძლება ეს ფაქტორიც იყო, თუმცა იმას არ გამომწვევ პოლიტიკური ზეწოლა. პოლიტიკური ზეწოლაში აი მაინც კონკრეტულად თქვათ, რას გულისხმობთ.
გულისხმობთ იმას, რომ კონკრეტ მაღალი ინტერესის მქონე საქმეებში ხშირად გამოდიოდა გადაწყვეტილებები, რომელზეც საზოგადოება იყო უკმაყოფილო და ის ხედავდა პოლიტიკურ ფაქტორს ამ ყველაფერში. მაგალითად, პოლიტიკური ძალის კონკრეტულად ხელისუფლების ჩარევას სასამართლო საქმიანობაში. ეს ბადებს შეკითხვებს, როგორ ხორციელდებოდა, სატელეფონო ზარის საშუალებით ხორციელდებოდა, რაღაც სიგნალები არსებობდა არაფორმალური, ვთქვათ, დანარჩენ შტოს სახელმწიფოსი და სასამართლო ხელისუფლებას შორის თუ რაღაც. ფაქტია, რომ პოლიტიკური გავლენისგან სასამართლო არ იყო თავისუფალი ამ წლების განმავლობაში. კარგით, ამაზე არ ვიკამათოთ. კი ბატონო, მაგრამ მე შემიძლია ერთი კითხვას. მე როგორც მოსამართლე, მე პირველ რიგში ჯერ ვარ მოსამართლე, მე ვარ იუსტიციის საბჭოს დივანი. მე შემიძლია ჩემ თავზე დარწმუნებით გითხრათ, რომ ჩემთან არაფერი ზარი არ გახორციელებულა. კიდევ ერთი საუბარი მიდის ახლა კომისიის შექმნაზე, რომელსაც მოხდება გადასინჯვა სისხლის სამართლის საქმეების. არის ამ კომისიაზე საუბარი, მართლმსაჯულების ხარვეზების კომისია არის, დამდგენი კომისია, ეს პოლიტიკური საკითხი არის, ეს გადაწყვეტილებას ალბათ პარლამენტი მიიღებს და მე დარწმუნებული ვარ, ეს გადაწყვეტილება მიღებული იქნება. თქვენ როგორ აფასებთ ეს ძალიან საინტერესოა. ჩემი შეფასება არის როგორი, აი პირდაპირ გეტყვით, რომ ზოგადად ეს კომისია რო შეიქმნება პარლამენტის მიერ, მე როგორც მოსამართლე ამ კანონს რა თქმა უნდა დავემორჩილები. მაგრამ ჩემი პირადი პოზიცია რაც შეეხება კომისია, რა თქმა უნდა შეიქმნება, მაგრამ პრინციპულად მიუღებელია რომ ამ კომისიის მიერ გადასინჯული საქმეების შედეგად რომელიმე მოსამართლე მიეწეს დისციპლინურ პასუხისგებაში. მაგრამ კომისიის არ იფიქროთ თქვენ რომ ჩვენ აი მაგალითად მოსამართლეებს ამ კომისიის შექმნა გვადარდება. ფაქტია რომ ასეთი კომისიის შექმნის საკითხი დგება, ეს არის სასამართლოს პრობლემა ძალიან სერიოზული. არის დავა იმაზე რომ მაინც და მაინც რამე სასჯელი უნდა განხორციელდეს მოსამართლეებს. ეს რაც მოიტანს პრინციპში რა. მე პრინციპული წინააღმდეგი ვარ ამის, მაგრამ კომისიას რაც შეეხება, შეიქმნება ალბათ ეს კომისია, მაგრამ გასათვალისწინებელი არის ჩემი აზრით ორი ფაქტორი. ერთი, პირველი რომ აუცილებლად ალბათ უნდა გავითვალისწინოთ ვენეციის კომისიის დასკვა, რადგანაც ვენეციის კომისია შედგება ისეთი ქვეყნის წარმომადგენლებისგან, სადაც უკვე სასამართლო რეფორმა ჩატარებულია და სამართლების საკითხები ააშენეს. ამიტომ მათი რჩევა-დარიგება ჩვენთვის იქნება ძალიან ფასეული. და მეორე, ალბათ დავეთანხმებით, რომ აღნიშნული კომისიის წევრები და იყვნენ მიუკერძოებლები აუცილებლად. ამიტომ აქ თავარი არის, რომ მე თითქმის არ მეგულება საქართველოში იურისტი, ცნობილი მათ შორის, ვისაც წინდასწარ არ ქონდეს აზრი გამოთქმული კონკრეტულ საქმესთან დაკავშირებით, ისე რომ საქმეს ჩახედულები არ არიან. ამიტომ აი ეს ფაქტორი თუ იქნება დაცული, რომ შეიქმნება კომისია, მისი წევრები იქნება მიუკერძოებელი, გადავხედოთ და დაინახოს საზოგადოება. კიდევ ერთი ფაქტორი აქ საუბარი იმაზე, რომ დაიწყოს 2004 წლიდან საქმეების. თქვენ ამას როგორ უყურებთ? რატომ 2004 წლიდან? დავიწყოთ, არ ვიცი, მეგოდი ბატონო პარლამენტის ასე ვთქვათ, ამ მიჯნის დასახვა თარიღთან დაკავშირებით საერთოდ სწორია? 2004 გასაგებია, ვთქვათ, ვიღაცა შეიძლება გაუჩნდეს აზრი, რომ 95 წლიდან, ანუ 91 წლიდან, ხო? იქნებ საერთოდ თარიღის მოხსნა იყოს უმჯობესი. არ ვიცი, მე თუ კი ადამიანი უსამართლოდ გრძნობს თავს სასამართლო გადაწყვეტილებების გამო 2005 წელს ვიღაც და ვიღაც ვთქვათ 96 წელს, რა პრინციპით უნდა მოხდეს მათი განსხვავება? აი თუნდაც მე ორი საკითხი ხო ჩამოთვალე ამ კომისიამ. მესამე საკითხი თქვენ დაასახელეთ, რატომ ადამიანს 2004 წლიდან და თუ არ ვწდები აღნიშნულ დაკავშირებით მე ვფიქრობ პარლამენტის თავმჯდომარემაც გამოთქვა თავისი პოზიცია, რომ რატომ ადამიანს 2004 წლიდან. ამიტომ მე როგორც მოსამართლე დაველოდები კანონის მიღებას. რა კანონიც იქნება მიღებული, რა თქმა უნდა, მას დავემორჩილები, ვინაიდან მე მოსამართლე ვარ, მაგრამ ჩემ პოზიციას რაც შეეხება, აუცილებლად გავითვალისწინოთ ალბათ ეს ვენეციის კომისიის დასკვა, მიკერძოებულობა არ უნდა იყოს კომისიის წევრებში. მოდით ახლა ვისაუბროთ იმაზე, კიდევ რა გარკვეულწილად შევეხეთ, მაგრამ რა უნდა გაკეთდეს სასამართლოს თავისუფლებისთვის. ვახსენეთ ბიძინა ივანიშვილის თუნდაც დღევანდელი განცხადება. მანამდე იყო უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარესთან, რომელიც ასევე იუსტიციის საბჭოს ხელმძღვანელიც არის, მასთან შეხვედრა, რომელმაც ძალიან კონსტრუქციულ გარემოში ჩაიარა და ეს კომენტარებში ჩანდა. დღეს მე ვფიქრობ ალბათ უფრო იუსტიციის მინისტრის მისამართით იყო ეს განცხადება, რომ გარკვეული არაკორექტულობასთან დაკავშირებით, როდესაც გამოითქვა განცხადებები იუსტიციის საბჭოს ზოგიერთი წევრის მისამართით. მოკლედ, პრემიერ-მინისტრი, ასე ვთქვათ, კეთილგანწყობილი არის პრინციპში იმ პროცესის მიმართ, რაც მიმდინარეობს სასამართლო სისტემაში, უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარის მიმართად შეგვიძლია ვთქვათ. მაგრამ ეს ყველაფერი ვერ იქნება გარანტი და მეთანხმებით, რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ სასამართლო მოიპოვოს ნართლა რეალური დამოუკიდებლობა, რომელსაც ეს დამოუკიდებლობა, რომელსაც ხალხი დაიჯერებს ამ ყველაფერს. ეს არის მთავარი. ოღონდ რეკლამის შემდეგ დავბრუნდეთ და შემდეგ ვისაუბრებთ.
საქართველო და მსოფლიო ვახო სანაიასთან ერთად. ჩვენ დავბრუნდით კვლავ პირდაპირ ეთერში ლევან მურუსიძე იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მდივანია ჩვენი გადაცემის სტუმარი. ბატონ ლევან, განვაგრძოთ საუბარი, გავჩერდით იქ რა უნდა იყოს გარანტი სასამართლოს დამოუკიდებლობისა, გარდა ასე ვთქვათ პოლიტიკური მხარდაჭერისა, ან შესაძლოა ეს პოლიტიკური მხარდაჭერა არ იყოს ხოლმე ყოველთვის, ხო? ამიტომ სასამართლომ რომ შეინარჩუნოს დამოუკიდებლობა, რა ნაბიჯები არის გადასადგმელი? პოლიტიკური მხარდაჭერას არა, პოლიტიკური ნება რომ ქვეყანაში იყოს დამოუკიდებელი სასამართლო. თუნდაც ხელისუფლების პოლიტიკური ნება, მაგრამ თუ გაქრება ხელისუფლების პოლიტიკური ნება და ის მოინდომებს რომ დაიმორჩილოს სასამართლო. აი ზუსტად ამასთან დაკავშირებით ვაცხადებდი, როდესაც ვსაუბრობდი მოსამართლე და უადო დანიშვნასთან დაკავშირებით. ხელისუფლება შეიძლება შეიცვალოს 4 წლის განმავლობაში. მაგრამ მოსამართლე რომელიც დანიშნული იქნება უადოდ, მას ექნება იმის განცდა, რომ არ არის მისი მდგომარეობა დამოკიდებული ხელისუფლებაზე, რომელიც მოვა ან რომელიც წავა. ამიტომ პრინციპულად მნიშვნელოვანი მიგვაჩნია, მე მინდა რომ ჩვენმა რადიოსმენელმა რო არ იფიქროს, აქ ჩემს თავზე ვსაუბრობ, მე უზენაეს მოსამართლე ვარ და უზენაეს მოსამართლეს არ ეხება ეს უადო დანიშვნა. აქ საუბარი არის პირველი ინსტანციისა და აპელაციის მოსამართლეებზე. ამიტომ ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი მიმაჩნია, რომ ეს მოსამართლეს უნდა ქონდეს სტაბილურობის განცდა. ეს არის აუცილებელი. რა თქმა უნდა, მოსამართლეს ადამიანი და მას უნდა ქონდეს ისეთი პირობები, რომ კიდევ ერთხელ მან უნდა იფიქროს მხოლოდ და მხოლოდ იმ კონკრეტულ საქმეზე, რომელსაც ის იხილავს. და ასევე რა თქმა უნდა, ეს არის მოსამართლის სიმტკიცე. თვითონ, იმიტომ რომ მოსამართლე უნდა იყოს მტკიცედ და მას უნდა ქონდეს შეგდებული, რომ ის უნდა იყოს მიუკერძოებელი და მან უნდა მიიღოს გადაწყვეტილება კანონის საფუძველზე. და საერთოდ დამოუკიდებელი სასამართლო ეს არ ხდება უცბად, თქვათ, ერთ დღეში რომ ქვეყანაში არ იყოს დამოუკიდებელი სასამართლო და მე მივიღეთ დამოუკიდებელი სასამართლო. ეს არის მთელი პროცესი არის და ამ პროცესში ასევე ჩართული კი არ უნდა იყოს მხოლოდ სასამართლო. მე როგორც გითხარით, თუ აქ უნდა იყოს მთელი კომპლექსური რეფორმა უნდა მოხდეს. უნდა იყოს პოლიციის რეფორმა, უნდა იყოს პროკურატურის რეფორმა, უნდა იყოს სასამართლოს რეფორმა, უნდა შეიქმნას პირობები, უნდა შეიქმნას ინფრასტრუქტურა. მოსამართლეს რომელსაც აწერია 400 საქმე, რეალურად შეუძლებელია 400-500 საქმე შეუძლებელია, რომ მან მიიღოს ისეთი გადაწყვეტილებები, რომელიც თქვა დააკმაყოფილებს საზოგადოების მოთხოვნას დასაბუთებულებასთან დაკავშირებით. მე თქვა და კიდევ პირობები დასაბუთებას რაც შეეხება, რომ მოსამართლეები თქვენ ახლა მოგეხსენებათ მათ რომ ეხლა რომ მზადებით ჟურნალისტი დაწყები რომ იყო განსხვავება არის დაწყებ ჟურნალისტად და იმ დროს როდესაც გადის წლები ხო შესაბამისად ჩვენც რომ დავიწყეთ სტაჟი მოემატა მოსამართლეს დრო გავიდა და შესაბამისად ეხლა მოსამართლეები უკვე არიან მოწიფებული იმ დონეზე რომ რეალურად მიიღებენ დასაბუთებულ გადაწყვეტილებებს მაგრამ ეს არის ასევე კიდევ მუდმივი პროცესი რომ რეალურად მოსამართლესთან უნდა ვიმუშაოთ იმ საკითხზე რომ ის იყოს დამოუკიდებელი ის იყოს მიუკვეთებელი და მიიღოს დასაბუთებული გადაწყვეტილებები ჩვენი საუბრიდან და თქვენც პრინციპში ამბობთ ამას, რომ პოლიტიკური ნება არის ძალიან მნიშვნელოვანი და არსებითად გამოდის ისე, რომ ეს პოლიტიკური ნება არ არსებობდა ამ წლების განმავლობაში. ასეთ სურათს და ხდებოდა, ვთქვათ, სასამართლოზე გავლენის მოხდენა კანონმდებლობის საშუალებით და კიდევ სხვა საშუალებებით, რომელსაც უკვე შევეხეთ. პრინციპში ამ სურათს ვიღებთ. გეტყვით ხა პოლიტიკური ნებას მე ვიდა გითხრათ რომ სასამართლო იყოს დამოუკიდებელი ის არ უნდა იყოს დამოუკიდებელი პოლიტიკურ დებაზე. აი ამას უნდა მივახციოთ. ანუ სასამართლოს დამოუკიდებლობა პოლიტიკურ ნებაზე არ უნდა იყოს დამოუკიდებული. ამისთვის ზუსტად ვიძახი რომ საჭირო არის რომ მოსამართლე იყოს დანიშნული უადოდ. რამდენიმე ესეთ კონკრეტულ საკითხსაც მინდა შევეხო. ერთ-ერთი საკითხი რაზეც გამოითქმოდა ხოლმე პრეტენზია არის მოსამართლეთა მივლინება, ხო? ეს იყო ერთ-ერთი საშუალება იმისთვის, რომ მოსამართლე თუნდაც რაღაც საქმისგან აერიდებინათ, სხვაგან გაეშვათ და ასე შემდეგ. ამ მიმართულებით რა ცვლილებები იქნება? თუ არის ამ მიმართულებით იქნება აუცილებლად ცვლილება და ცვლილებები იქნება რა თქმა უნდა უახლოეს ხანში კონფერენციაზე, როდესაც იყო საუბარი, მე აღნიშნული კითხვა დაამისვეს ჩემმა კოლეგამ მოსამართლებმა და ჩემი პრინციპული პოზიცია არის შემდეგი. რა თქმა უნდა მივლინება ისევ გაგრძელდება, ვინაიდან არის ისეთი სასამართლოც ზოგჯერ არის ბევრი საქმე შემოდის და შესაბამისად ჭირდება რომ მოსამართლე ერთი ადგილიდან გადაყვანილი იყოს სხვა ადგილს. მივლინება გაგრძელდება, მაგრამ პრინციპული პოზიცია არის ჩემი, რომ ეს მივლინება უნდა განხორციელდეს იმ მოსამართლის თანხმობით, ვისაც მივალენთ. თუ მოსამართლე არ გამოხატავს თანხმობას, რომ ერთი ადგილიდან გადავიდეს მეორეში, შესაბამისად ეს არ მოხდება. მაგრამ მივლინება, თქვათ, აუცილებლად საჭირო იქნება. შეიძლება თქვათ დადამატი მივცეთ, შეიძლება თქვათ საწვავი მივცეთ, რაღაც პირობები შევქმნათ, ისეთი რომ მოსამართლემ ნებაყოფლობით გადაწყობოს, კი ბატონო, მე თანახმავა რომ გადავიდე რამოდენიმე ხანი და მივეხმარო თქვათ ჩემს კოლეგებს სხვა რაიონში. ამიტომ მივლინება გაგრძელდება.
მაგრამ ეს მივლინდება განხორციელდება მხოლოდ იმ მოსამართლის დამხობით ისე მივლინდება. არასამთავრობო ორგანიზაციები ამახვილებდნენ ყურადღებას კიდევ ერთ საკითხზე, რომ თქვა გარკვეულ საქმეებს, რომელზეც თუნდაც მაღალი საზოგადოებრივი ინტერესი იყო, კონკრეტულ მოსამართლეებს აბარებდნენ ხოლმე და კონკრეტული მოსამართლეების ხელში მიდიოდა ასეთი საქმეები. თქვენ რა შეგიძლიათ ამაზე თქვათ? არ ვიცი, მე ვერ გეტყვით, მაგას მე არ მგონია რომ ესე ყოფილიყო, არ ვიცი, ვერ გეტყვით. კარგი, გადავიდეთ იუსტიციის უმაღლეს საბჭოს. თქვენ იყავით ერთადერთი კანდიდატურა? დიახ. რატომ მოხდა ასე? რატომ მოხდა და ესე იგი იუსტიციის უმაღლეს საბჭოში არის 9 მოსამართლე წევრი. იქიდან ბატონი კოტე არის თავმჯდომარე და ბუნებრივია ხომ დივანი ერთდროულად ვერ იქნებოდა. შესაბამისად იყო ასევე 3 წევრი, ვინც არიან პალატის კოლეგიის თავმჯდომარები, ვინც ვერ მიიღებდა მონაწილეობას ამ კენჭისყრაში, ვისაც შეძლო მონაწილეობა იყო 5 და შესაბამისად იმ 5-დან რეალურად ყველაზე მეტი ხმები არჩევნებზე მივიღე მე პირველი კვირას რო ჩატარდა და შეიძლება გადაწყვიტეს ჩემმა კოლეგებმა რომ მათ მოეხსნათ კანდიდატურა და არ მიიღოთ მონაწილეობა. ბატონო ლევან, აი ბატონი ზაზა მეიშვილის მისამართით ბევრი პრეტენზია ისმოდა ეთერიდან თუნდაც და ბოლოს უმრავლესობის წარმომადგენლებიც აკრიტიკებდნენ მას იმის გამო რომ ის ახალარჩეული წევრია იუსტიციის უმაღლეს საბჭოში და ბრიუსელში იმყოფებოდა, სადაც როგორც დავით საგანელიძე ამბობს, არ უნდა ჩასულიყო ის პოლიტიკურ თავყრილობაზე. თქვენ გაქვთ თუ არა ამის შესახებ ინფორმაცია და რა სიტყვა? აღნიშნულთან დაკავშირებით უზენაესმა სასამართლომ გამოაქვეყნა პასუხი და მე როგორც ვიცი, ძანოეს შეხვედრა უკვე ჯერ კიდევ მარტში იყო დაგეგმილი და უზენაესმა სასამართლომ გასცა ამაზე პასუხი. ბატონი ზაზა მეიშვილი არის თავმჯდომარის პირველი მოადგილე. შესაბამისად ვფიქრობ რომ თავარი არის საზოგადოებას დაინტერესებს ერთი. მოსამართლე როდესაც იღებს გადაწყვეტილებას არ უნდა იყოს მიკერძოებული. და ეხლა ამ საკითხთან დაკავშირებით გაავრცელა უზენაესმა სასამართლომ გადაწყვეტილება ვერაფერს ვერ. თავად იუსტიციის საბჭო რატო გაძლევთ იმედს ეს შემადგენლობა იმისა რომ თქვათ გარკვეულ საკითხებზე იქნება კამათი არ იქნება თქვათ აი როგორც კვოტირების მიხედვით თქვათ ხმათა განაწილება იქნება წინააღმდეგობა შეგნით კამათი მსჯელობა რა გაძლევთ ამის საშუალება რამის თქმის საშუალებას და იმედის დამყარების საშუალებას რომ იუსტიციის ეს უმაღლეს საბჭოს ეს შემადგენლობა მოახერხებს თავი კარგად გაართვას დაკისრებულ ძალიან რთულ ასე ვთქვათ იმის მეძებს ჯერ ერთი ჩემი კოლეგები რეალურად მე მინდა რომ ყველამ გავიაზროთ რომ სასამართლო რეფორმა და საერთოდ დამოუკიდებლობა მასაჯულება მიღწეულნა იქნეს უკლები იმ ყველა მოსამართლის მონაწილეობით ვინც მიიღო კონფერენციაში მონაწილეობა და ვინც არის დღეს სასამართლო კორპუსზე დაანახა რომ შეუძლია სწორი გადაწყვეტების მიღება და რეალურად მზად არის იმისათვის რომ ქვეყანამ მართლა მიიღოს დამოუკიდებლობა მასაჯულება რაც შეეხება კრიტიკას და რაც შეეხება აღნიშნულს მე კრიტიკის მომხრე ვარ რეალურად პირიქით ჩვენ ფართო თანამშრომლობა გვექნება არა მარტო ჩვენ შეგნით იუსტიციის საბჭოს წევრები ბუნებრივია არასამთავრობო ორგანიზაციებთან საერთაშორისო ორგანიზაციებთან ყველა იმ ადამიანთან ვინც დაინტერესებული არის სასამართლო რეფორმით საქართველოში ჩვენთვის აბსოლუტურად მისაღებია ჯანსაღი კრიტიკა ერთადერთი მე რასაც ვეწინააღმდეგები ეს არის ლანძღვა განა იმიტომ რომ თქვა ამით რაღაც პიროვნული პრობლემა გვექნება რომელიმეს უბრალოდ ის დიდი იდეა რასაც დამოუკიდებელი სასამართლო ქვია ლანძღვა გინებით ნამდვილად რომ მიიღწევა ამიტომ ეს კრიტიკა ჩვენთვის იქნება აბსოლუტურად მისაღები ჯანსაღი კრიტიკა პირიქით აუცილებელი არის და ამიტომ ზუსტად ეს მინერგავს იმის იმედს და იმის პრინციპს რომ ყველაფერი კარგად იქნება. იუსტიციის უმაღლესი სკოლის შესახებ მინდა გითხოთ. ამ მიმართულებით თუ იგეგმება რაიმე ცვლილებები? იუსტიციის უმაღლეს სკოლას რაც შეეხება ჩვენ ახალი კონფერენცია მაერჩია ახალი თავმჯდომარე და შესაბამისად აღნიშნულთან დაკავშირებით უპირატესად იქნებოდა თავმჯდომარისთვის გეკითხათ ვინაიდან ახლა იუსტიციის საბჭო კონკრეტულად თქვა ამ სკოლაში ერთადერთი რაც არის ის რომ იუსტიციის სკოლა ეს არის ნამდვილად პროგრესული, ვინაიდან იქ არის 10 თვიანი სწავლება არის და შესაბამისად მთელი რიგი როგორც თეორიული ისე პრაქტიკულ საკითხებს გადიან მოსამართლეების სტაჟირებას გადიან სასამართლოებში და შესაბამისად ეჩვევიან იმ საქმიანობას რაც მათ შემდგომში და გადახორციელებს. ძალიან მნიშვნელოვან საკითხს მინდა შევეხო, თქვენ თქვით რომ იმისთვის რომ მოსამართლე იყოს მაქსიმალურად დამოუკიდებელი, უადო დანიშნა არის მნიშვნელოვანი, თუმცა აქვე აღნიშნა რომ საკამათო საკითხია, სხვა აზრი აქვს, მაგრამ ერთი საკითხი არის ძალიან მნიშვნელოვანი, ისევე როგორც ყველა, ასე ვთქვათ, სისტემაში, სოციალური დაცვის გარანტიები. ამ მიმართულებით თქვენი აზრით რა ნაბიჯები უნდა გადაიდგეს?
ეს ნაბიჯები უნდა გადაიდგას, რომ იუსტიციის საბჭო აუცილებლად დააყენებს საკითხს, რომ მოსამართლეს კონდეს ღირსეული ხელფასი. იყო პერიოდი, როდესაც მოსამართლეს ხელფასი ითვლებოდა, რომ იყო კარგი ხელფასი, მაგრამ ეხლა თუ გადავხედავთ მთელი რიგი ადმინისტრაციული დაწესებულებები, სადაც მუშაობენ ადამიანები არ მინდა არავის ფუნქცია დაუკდება მოსამართლის პასუხისმგებლობა და მოსამართლის ტვირთი არის მაინც სულ სხვა და რო შევადაროთ იმათ ხელფასებს აი აშკარად შეუსაბამობა არის. ამიტომ მოსამართლეს აუცილებლად უნდა ქონდეს ღირსეული ანაზღაურება და ყველაფერს თავი დავადებოთ. ყველა თანხმდება, რომ სასამართლოში კორუფცია არ არის. მაგრამ თუ ქვეყნის პრიორიტეტი არის, რომ ქვეყანას ყავდეს დამოუკიდებლობა მართლმსაჯულება და სასამართლო თუ არის პრიორიტეტული, ამის ერთ-ერთი პირველი თაგანი აღნიშნული არის ის, რომ ხელფასი უნდა იყოს მაღალი. ანუ ხელფასი თუ იქნება მაღალი, ჩაითვლება, რომ სახელმწიფოსგან მართლაც პრიორიტეტული არის ის, რომ სასამართლო და მოსამართლე იყოს დაცული ჯერ და შემდგომ მან მიიღოს კანონიერი და სწორი. ბატონო, მე არ მინდა ჩვენი საუბარი ისე დავასრულოთ, რომ არ შევეხოთ უფრო ფართოდ იმ საკითხს. ჩვენ როდესაც შეცდომებზე ვსაუბრობდით, თავიდან დავიწყეთ საუბარი იმაზე, რომ პოლიტიკური გავლენა იყო თუ არა და ეს საკითხი თუ ისე გავიარეთ ამ ეთერში, რასაც გვაძლევდა საშუალებას, მაგრამ მოდით ვისაუბროთ იმაზე, რა მიგაჩნიათ შეცდომებად, რაც ამ წლების განმავლობაში სასამართლო სისტემაში იქნა დაშვებული. არც ერთი საქმე არ გეთდება ისე, რომ თქვათ შეცდომები არ იყოს. ჩვენ ვისაუბრეთ ზეწოლაზე და ამ შემდეგ ეს შეცდომა არ არის, ეს შეიძლება დანაშაულიც იყოს ვიღაცების, მაგრამ მოდით შეცდომებზე ვისაუბროთ, რაც სასამართლო. თავარი შეცდომა ჩვენი იყო ალბათ ის, რომ არ ვიყავით გახსნილი საზოგადოების შესაბამისად არ ვაწვდით საზოგადოებას ინფორმაციას თუ მთელი რიგი გადაწყვეტილებები, რომელიც უსამართლობის განცდას ტოვებდა, რატომ იქნა მიღებული. მე რეალურად ვეთანხმები, რომ ეხლა არის სასამართლო პროცესები გახსნილი, ჟურნალისტებს აქვს საშუალება რომ დააკვირდნენ მოსამართლის საქმიანობას. შესაბამისად ვთვლი, რომ სასამართლოში არიან ყველაზე კარგი იურისტები და ამიტომ ჭირდება ჟურნალისტების ხარდაჭერა, რომ დაინტერესდეს სასამართლო პროცესებით და საზოგადოება დაინახოს, რატომ ღებულობს მოსამართლე აღნიშნულ გადაწყვეტილებას. ჩვენ თავის დროზე ცოტა კარგად აგვეხსნა, რითი იყო და როგორ იყო გაპირობებული ჩვენს მიერ გარკვეული გადაწყვეტილების მიღება, რომელიც საზოგადოების უკმაყოფილებას იწვევდა, ამ მდგომარეობამდე ნამდვილად არ მივიდოდით. ვინაიდან ძალიან ბევრი ობიექტური ფაქტორი იყო, რომელიც ის იყო მიღებული კანონიერი გადაწყვეტილება, მაგრამ ეს იყო უსამართლო საზოგადოების თვალში და ეს უსამართლობა ბრალდებოდა სასამართლოს. ჩვენ კიდევ არ ვიღებდით ხმას, რომ საზოგადოების წინაშე რაღაცნაირად მაინც თავი გაგვიმართლებიდა, რომ და ჩვენი გადაწყვეტილებები დაგვეცვა. მიმაჩნია, რომ ეს იყო ჩვენი ყველაზე დიდი შეცდომა, რამაც მივიყვანა ამ მდგომარეობამდე. ანუ რომ შევაჯამოთ ჩვენი საუბარი და შემდეგ დავასრულებთ. ის მოსამართლეები, რომლებიც, აი თქვენ ახლა თქვით, რომ რაღაცეებზე არ საუბრობდით ხმამაღლა, არ იღებდით ხმას, ამ მოსამართლეებს რომ შეუძლიათ შექმნან დამოუკიდებელი სასამართლო. როგორ შეძლებთ ამ საზოგადოების დარწმუნებას ამაში? ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რომ ხალხი ენდობოდეს სასამართლოს. მოსამართლე, რომელსაც წლების განმავლობაში არ ენდობოდა ადამიანი, როგორ შეძლებს ეს მოსამართლე ადამიანის დარწმუნებას, რომ ის ახლა უნდა ენდოს მას? როგორ შეძლებს და კონკრეტული გადაწყვეტილებებით. აუცილებლად და ამას ჭირდება დრო. ცოტა დრო. ძალიან ბევრი ალბათ საზოგადოება დიდხანს ვერ მოიტანს, მაგრამ ეს იქნება, მაგრამ ამისთვის საუცილებელია, რომ ჩვენ იუსტიციის საბჭომ აუცილებლად ვითანამშრომლოთ ასევე პარლამენტთან. მთელი რიგი კანონები არის, რომელიც ესე იგი მოსამართლეებს უნდა აღუდგეთ ის უფლებები, რაც ჰქონდათ. რეალურად კანონით უნდა მიეცეთ საშუალება, რომ მიიღონ არა მარტო კანონიერი, არამედ ის გადაწყვეტილება, რომ იყოს სამართლიანი. ამიტომ აღნიშნული კუთხით მთელი რიგი საკითხები, აი ახლა გაუქმდა მთლიანი შეკრება არის, თანხმობა არის, ნაწილობრივი შეკრება. ეს ძალიან დაეხმარება სასამართლოს. არის მთელი რიგი საკანონმდებლო ცვლილებები, რომელიც უნდა განხორციელდეს და მოსამართლეს თუ ექნება კანონის თანახმად აღუდგება მთელი რიგი უფლებები, დამერწმუნდეს, რომ საზოგადოებაც მალე ეწმუნდეს, რომ სასამართლო ღებულობს სწორ გადაწყვეტილებას, მაგრამ ეს სწორი გადაწყვეტილება ასევე არის სამართლიანი. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი არის აი ამ კუთხით მოძრაობა და ასევე აუცილებელი არის, რომ ამ საკითხთან დაკავშირებით საზოგადოებას ჩავაყენოთ ხოლმე საქმის ყურში. ვიყოთ ღია და გახსნილები. ძალიან დიდი მადლობა. მინდა გითხრათ გადაცემაში სტუმრობისთვის. მე მინდა შეგახსენოთ რადიო მსმენელებს, ჩვენი სტუმარი იყო ლევან მურუსიძე, იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მდივანი. ვისურვებთ წარმატებას თქვენს საქმიანობაში. რეკლამის შემდეგ გადაცემის მეორე ნაწილში გოგი ხუციშვილი იქნება ჩვენი სტუმარი და ვისაუბრებთ მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებზე, შევაფასებთ ამ პოლიტიკურ პროცესებს. საქართველო და მსოფლიო, ევროკავშირი და შეერთებული შტატები.
კავკასია და საქართველოს მეზობლები, ჩვენი რეგიონის პრობლემატიკა და კონფლიქტები, საგარეო ურთიერთობები, მთავარ მოკავშირეებსა და საერთაშორისო ორგანიზაციებთან, საქართველოს საგარეო პოლიტიკა, ანალიზი და კომპეტენტური სტუმრები, ჩვენი თანამემამულეების საქართველოს ფარგლებს გარეთ და დიასპორის საკითხები. ყოველ ოთხშაბათს 19 საათზე რადიო იმედის ეთერში ვახოს სანაიას გადაცემა საქართველო და მსოფლიო. საღამომშვიდობისა კიდევ ერთხელ მოგესალმებით და გადაცემის ამ ნაწილის სტუმარია, როგორც არაერთხელ დავაანონსეთ დღეს, ბატონი გოგი ხუციშვილი, მოგესალმებით ბატონი გოგი. მოგესალმებით. დიდი მადლობა გადაცემაში მობრძანებისთვის. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ საქართველოს მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებზე. მე მინდა დავიწყო ჩვენი საუბარი ბიძინა ივანიშვილის ცნობილი განცხადებით რამდენიმე დღის წინანდელით და დღეს უკვე დაზუსტებით. საუბარია იმაზე, წავა თუ არა ივანიშვილი პრემიერ-მინისტრის თანამდებობიდან, საპრეზიდენტო არჩევნებიდან რამდენიმე დღეში. როგორ უყურებთ ამ საკითხს, თქვენი აზრით, რატომ გააკეთა პრემიერმა ასეთი განცხადება? ჩემთვისაც ძალიან მოულოდნელი იყო ეს განცხადება, მივესალმები ჩვენს მსმენელს, რა თქმა უნდა. მინდა ვთქვა, რომ ჩემთვისაც იყო ეს ძალზე მოულოდნელი. მიუხედავად იმისა, რომ მან შემოსვლისას პოლიტიკაში განაცხადა, რომ როდესაც დაალაგებს ყველაფერს და როცა დაალაგდება ქვეყანაში სიტუაცია, აი მაშინ წავა და დაახლოებით დაასახელა თარიღი, ეს იყო 2014 წლის რაღაცა პერიოდი, ესე ადგილობრივი არჩევნების შემდეგ. ანუ ეს იყო დაახლოებით წელიწად ნახევრის შემდეგ იმის რაც მოვიდოდა ხელისუფლებაში. აი ეს თარიღი დაახლოებით მონიშნა. მაგრამ ნუ ესეც არ იყო ვთქვათ ესე საბოლოო და ესე არავინც ესე არ კონდა ესე მართლა ესეთი დაწუნება იმის შესახებ რომ ეს მართლა ესე ზუსტად ასე მოხდებოდა. ეხლა აი ამ განცხადებამ სულ სხვა შთაბეჭდილება დატოვა. ერთია, როდესაც მაგალითად აი ცოტა დრო გაქვს კიდევ იმის განსახორციელებლად, რისთვისაც ესე იგი მოხვედი ხელისუფლებაში, მაგრამ მეორეა ის რომ აი ძალიან ახლოა ეს თარიღი საპრეზიდენტო არჩევნები. ესე ოქტომბრის ბოლო და ამბობს რომ ესე რამდენიმე დღეში უკვე დავტოვებ ესე იგი პოლიტიკას აი ამ საპრეზიდენტო არჩევნების ესე შედეგების გამოუცხადებისთანავე ესე რამდენიმე დღის შემდეგ. მე ვთვლი რომ ეს ცოტა ესე იგი აი სარისკო სიტუაციას ქმნის. ჩვენ მე მქონდა საუბარი ძალიან ბევრ ლიდერთან მსჯელობა ექსპერტთა კლუბში გუში მქონდა ჩვენ შეხვედრა გიორგი მარგველაშვილთან მასაც ესე იგი ამ საკითხზე ვესაუბრე ყველა ის მმართველი გუნდის წარმომადგენლები ცდილობენ დამგვარწმუნონ ჩვენ რომ ეს არის სრულიად ესე იგი ლოგიკური ნაბიჯი რომ ეს ესე იგი აბსოლუტურად არ დაძაბავს სიტუაციას არ გამოიწვევს რაიმე რყევებს არ გამოიწვევს რაიმე თქვა პოლიტიკურ ესე გართულებებს და სავსებით და კიდევაც ეს გააძლიერებს ბიძინა ივანიშვილის პოზიციას, ვინაიდან ის იქნება უკვე გარედან უფრო მეტის გამკეთებელი, ვიდრე ეხლა არის პრემიერ-მინისტრის გამკეთებელი. მიუხედავად იმისა, რომ თქვა გუნდის წევრები გარწმუნებენ თქვენთან საუბარში, ექსპერტებთან საუბარში, აი საფრთხეებს რაში ხედავთ? აი მე ვხედავ მაინც საფრთხეებს და რაში ვხედავ? ესე იგი, როდესაც მაგალითად აი ლინკოლნ მიჩელი ამბობს რომ ესე იგი აკარგია რომ ესე გამოცხადაო და ყველა ნორმალურ ქვეყანაში ესე უნდა იქცეოდეს პოლიტიკოსიო. მაგალითად მე წარმოვიდგენი როგორი ქვეყანა აქვს ფედერალობაში ლინკოლნ მიჩელს. აი ხა ბათუმში ერთად ვიყავით იქ მის დიდი კონფერენცია იყო თავდაცვის და უშიშროების და უამრავი იქ ესე იგი მსჯელობა მიდიოდა ამ საკითხზე. მე წარმოვიდგენე ესე როგორი უნდა იყოს ქვეყანა რომ მომზადებული, უკვე განვითარებული, უკვე რაღაცა ეტაპები გავლილი იმისათვის რომ ინსტიტუციები იყოს ამუშავებული და დემოკრატიული ვითარების უკვე რაღაცა ტრადიცია არსებობდეს, რაღაცა უკვე გამოცდილება და აი ამ გამოცდილების შედეგად უკვე თვითონ ინსტიტუციებმა უკვე შეცვალონ პიროვნება ისეთნაირად რომ პიროვნების წასვლა, მოსვლა ან ვადაზე ადრე თქვა გადადგომა ან სხვა სფეროში გადასვლა უკვე არანაირ ცვლილებას და ზეგავლენას სახელმწიფო ფუნქციონირებას არ ახდენს. აი თქვენ ამბობთ რომ საფრთხეებს ხედავთ, შედეგი ამ საფრთხეების. ჩვენ შემთხვევაში მე ვხედავ საფრთხეს იმაში, კონკრეტულ საფრთხეს იმაში, რომ ჩვენ ვართ დაულაგებელი ქვეყანა ჯერ. ჩვენ ვართ ესე იგი დემოკრატიის რაღაც საწყის თქვათ ეტაპებზე. ჩვენ გვაქვს ასაშენებელი დემოკრატიული ინსტიტუტები, ფუნქციონირონ, რომ ესე იგი ყველამ თავისი საქმე გააკეთოს. სასამართლო ხელისუფლებასთან დაკავშირებით გვაქვს ძალიან მძიმე მდგომარეობა. ეს არ შეიძლება წლების განმავლობაში.
და მოახდენს თავის გავლენას იმაზე, რომ დაბალანსებულია სამშტო ხელისუფლებასა ვერ იქნება, იმიტომ კიდევაც თუ პარლამენტის სათავეში ჩვენ ყავს ძალიან თქვათ ესე უკვე აი ეთყობა, რომ არის ესე ადამიანი ძალიან მაღალ დონეზე თავის ათმევს თავის მოვალეობას თავს. ამავე დროს ესე შეიძლება თავობის სათავეშიც დანიშნოს თავის შემდეგ აი მოიყვანოს ბიძინა ივანიშვილმა ძალიან კომპეტენტური ადამიანი, რომელიც თავობას მართავს. მაინც დაუბალანსებელია, ვინმე მესამე შტო არსებობს და იქ არის საქმე მძიმედ, ვინაიდან ის არ ჯდება ჯერჯერობით იმ მოთხოვნებში, რომელიც ესე იგი ნორმალურად არსებობს. მაგრამ სასამართლოსთან დაკავშირებით გამოითქმის სწორედ ის მოსაზრებები, რომ ახლა აქვს სასამართლოს შანსი, რომ გახდეს დამოუკიდებელი და ბიძინა ივანიშვილმა თავად თქვა დღესაც თუ ვწდები, რომ ასე ახლოს არა დღეს, არამედ რამდენიმე დღის წინ, ასე ახლოს სასამართლო თავის რეალურ დამოუკიდებლობასთან არ ყოფილა. კი ბატონო, მაგრამ ეს არის კანონმდებლობის თვალსაზრისით და მაგრამ თუ გადავხედეთ პიროვნულ შემადგენლობას, ეხლა მოსამართლეები არიან ადამიანები, რომლებიც ესე იგი დიდხანს არიან, დიდხანს იქნებიან. ამავე დროს ეს არიან ადამიანები, რომლებიც ჩამოყალიბდნენ რაღაც გარკვეულ სისტემაში. აი ამ სისტემის პირშოს წარმოადგენენ და აი ამ სისტემის ფარგლებში ესე იგი აზროვნებენ. მათი გარდაქმნა ესე ადვილად ვერ მოხდება. მე არ გამორიცხავ, რომ მოხდეს გარდაქმნა, მაგრამ ესე სწრაფად ვერ მოხდება. ეხლა მე ამინდა ვთქვა, რომ ეს ჩვენ შემთხვევაში ეს პროცესები წლებს მოითხოვს. ჩვენ შემთხვევაში აი კიდევაც რომ ვთქვათ ესე ძალიან ოპტიმალურად ჩვენ ყავდეს პარლამენტის თავმჯდომარე ყავდეს მთავრობის ხელმძღვანელი, მაინც აი მთელი შემადგენლობა ვთქვათ რომ განვიხილოთ, კოალიცია რომ განვიხილოთ, პარტიული შემადგენლობა და თანაფარდობა ვთქვათ ესე პარლამენტში. ჩვენ დავინახავთ იმას, რომ აი კოალიცია მაინც შედგება, ვთქვათ ესე იგი ძალიან ვთქვათ განსხვავებული, აი ვთქვათ ჭრელი ესე იგი შემადგენლობა აქვს. ამიტომ ამას ჯერჯერობით აბალანსებს კონსოლიდაციას უკეთებს და კონტროლს უწევს მაინც პრემიერ-მინისტრი. ანუ თუ ვთქვათ ივანიშვილი სამთავრობო სტრუქტურებიდან გადგა გვერდზე და წავიდა პრემიერ-მინისტრის თანამდებობაზე. ანუ საფრთხეს ამბობენ, შედეგი რა შეიძლება იყოს? ქაოსური სიტუაცია შეიქმნას ქვეყანაში? არ ამგონია ქაოსური სიტუაცია შეიქმნას, მაგრამ შეიძლება ესე იგი დაიშალოს კოალიცია და რომ დაიშალოს კოალიცია თავისთავად მე საფრთხეს ვერ ვხედავ, მაგრამ უკვე გამოჩნდება რაღაცა ვთქვათ ესე იგი აი მაინც იცით აი მოლოდინი ჩვენი ხალხის და ჩვენს პირობებში ჩამოყალიბებული საზოგადოების მოლოდინი არის ძლიერ ლიდერზე ორიენტირებული. ძლიერი ლიდერი, როდესაც ერთი ძლიერი ლიდერი ქვეყანას არ ყავს და იქ არის მაგალითად ძლიერი პარლამენტის თავმჯდომარე. შესაძლებელია არ ვიცი წინასწარ, მაგრამ შეიძლება იყოს საკმაოდ ძლიერი მთავრობის ხელმძღვანელი. მაინც მიუხედავად ამისა, აი ეს ვთქვათ არ მოდის შედარებაში იმ სიძლიერესთან და იმ მოლოდინთან და იმ ვთქვათ ესე დატვირთვასთან, რაც კონკრეტულად ბიძინა ივანიშვილის პიროვნებას ქმნიდა. ბიძინა მე სულსვამ ამ შეკითხვას ამ დღეების განმავლობაში და მაინტერესებს ჩემი რესპონდენტების აზრი. ბიძინა ივანიშვილის განცხადება, რომ შეიძლება წავიდეს პრემიერ-მინისტრობიდან, ეს ნიშნავს თუ არა, თუ ის წავიდა პრემიერ-მინისტრობიდან, ნიშნავს თუ არა ძალაუფლებიდან წასვლას. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი. ასე ამბობენ. სამოქალაქო საზოგადოებაში გადადისო. არასამთავრობო ორგანიზაციების აი ამ წრეს შეუერთდებაო. ასე ამას ამბობენ. ანუ ის დაკარგავს აღმასრულებელ ხელისუფლებაზე აი ამ თავის პირდაპირ გავლენას თქვენი აზრით, როცა პრეზიდენტობის კანდიდატი მისი შერჩეულია, როცა მთავრობის თავმჯდომარეს როგორც ის ამბობს დატოვებს. ბერკეტებს შეინარჩუნებს რა თქმა უნდა, გეთანხმებით. ეს არ არის საშიში სახელმწიფოსთვის. ესე იგი გამოდის რომ რაღაც არაფორმალური მმართველობის ნიშნები ჩდება, ხო? თუ კი პრემიერ-მინისტრი გადადის არასამთავრობო სექტორში და ინარჩუნებს მთელ სამთავრობო სტრუქტურაზე მმართველობას. ხო. ეს არ არის საშიში სახელმწიფო. თავისთავად, რა თქმა უნდა, ესეც რისკის შემცველია. ესეც რისკის ფაქტორია, რაც შეიძლება ნაკლები უნდა იყოს რისკის ფაქტორები ამ ქვეყანაში და რისკის ფაქტორები იქნება ნაკლები მაშინ, როდესაც განვითარდება და იფუნქციონირებს ინსტიტუციები. და ინსტიტუციები ჯერჯერობით ესე ჩვენთან ვერ ფუნქციონირებს. არა იმიტომ, რომ არ ყავს ესე იგი აი ლიდერები ან ვთქვათ ესე იგი შესაბამისი კომპეტენტური ხალხი, არამედ იმიტომ, რომ ჩვენთან ტრადიცია აი ისე ქცევისა, როგორც პოლიტიკოსები იქცევიან ევროპაში ჯერჯერობით არ ჩამოყალიბდა. ბატონ გოგი, თქვენი აზრით შეცვლის თუ არა ბიძინა ივანიშვილი ამ განცხადებას, რა შთაბეჭდილება გრჩებათ? რა შთაბეჭდილება რჩება? არ გამორიცხავ იმას, რომ შეიძლება შეიცვალოს. ანუ თუ ოქტომბრის საპრეზიდენტო არჩევნების ვთქვათ ჩატარების თარიღისთვის
ქვეყანაში ვთქვათ გამოჩნდა რაიმე ვთქვათ სერიოზული სიძნელე მართლობის თვალსაზრისით მე მგონი ამაზე რეაგირებას მაინც გააკეთებს. მოდი ესეთ მაინც ასე მგონი. დაგიშვამ თქვენ საუბრობთ საფრთხეებზე. მაგრამ შეიძლება ეს ასეთი გადადგეს და მერე შეიქმნას ესეთი სიტუაცია კრიზისული. აი მაშინ რას ნიშნავს ეს რომ ამაში ხელი შეუწყო თვითონ თავის ასვლით? აი ბატონ გოგი, თქვენი აზრით ბიძინა ივანიშვილის წასვლა დავუშვათ ერთი ზოგადად რომ ის წავიდა. დიახ. ეს ნიშნავს თუ არა ავტომატურად იმას, რომ აძლიერებს ნაციონალურ მოძრაობას ეს გადაწყვეტილება? მე მგონი ეს გადაწყვეტილება არ აძლიერებს ნაციონალურ მოძრაობას იმის გამო, რომ პრაქტიკულად, აი ჩემი შეფასება ასეთია, შეიძლება არ დამეთანხმოთ, მაგრამ ოქტომბრის არჩევნები, საპარლამენტო არჩევნები იყო არა ქართული ოცნების, ვთქვათ, იმდენად სასარგებლოდ, როგორც ნაციონალური მოძრაობის საწინააღმდეგოდ. მაინც ქართული ოცნება იყო ახალი ძალა, რომელიც ჯერ გამოცდილი პოლიტიკაში და ქვეყნის ხელმძღვანელობაში ხალხს არ ყავდა. ანუ თქვენი აზრით ხალხმა მისცა სააკაშვილის წინააღმდეგ. და მერე უკვე ესე იგი მისცა დონდობის კრედიტი ახალ მთავრობას და პარლამენტს და თქვა, აბა ეხლა ვნახოთ რას გააკეთებთ და უკვე ესე იგი აი განდობთ ამას ქვეყნის ხელმძღვანელობას, ოღონდ ისინი არ დაგვანახოთ და ასე შემდეგ. აი ესე იყო. ეხლა აი არ ამგონია ეს განწყობა შეცვლილი იყო. ანუ ნაციონალურ მოძრაობას როგორც არ ქონდა ნდობა და ქონდა დაკარგული რეიტინგი, უფრო მეტად დაკარგული აქვს რეიტინგი ეხლა, მით უმეტეს ესე აი ბოლო ამბების აი ესე იგი აი საშინელი კადრების შემდეგ, რაც ესე ვნახეთ. კი ბატონო გოგი, მე მინდა გადავიდეთ საპრეზიდენტო არჩევნების საკითხზე და ამ ბლოკში დავიწყოთ ამას საუბარი და რეკლამის შემდეგაც გავაგრძელებთ, მაგრამ ერთი შეკითხვის და პასუხის საშუალება გვექნება მე მგონი დროში. საპრეზიდენტო არჩევნების თარიღზე კითხავთ უპირველეს ყოვლისა, სააკაშვილმა დანიშნა სამუშაო დღეს, ამან წარმოშვა ბევრი შეკითხვა ერთი სამართლებრივი კუთხით და მეორე იმ მიმართულებით რომ ემიგრანტებს არ ექნებათ შესაძლებლობა მიიღონ არჩევნებში მონაწილეობა, ანუ გაუძნელდებათ არჩევნებში მონაწილეობა, სამუშაო დღეა, ხო? თქვენი აზრით, რა იყო მთავარი мотиваცია პრეზიდენტისა, როდესაც ასეთ გადაწყვეტილებას იღებდა? თან მიღებული გადაწყვეტილება შეიცვალა და საუბარია 3 დღეზე. არ ამგონია 3 დღე იყოს ის თარიღი, რომელსაც შეიძლება ახლა გამოეკიდოს რომელიმე პოლიტიკოსი 27-ში იქნება თუ 31-ში ეს ამოიწურება ეს ვადა. 3 დღეა აქ მთავარი თუ კიდევ რაღაც სხვა мотиваციები? მოგახსენებთ. პრემიერმა უფრო აქცენტი იმაზე გააკეთა, რომ ნახეთ, აი, რამდენად ეს ებრაუჭება ძალაუფლებას, რომ აი 3 დღეს მისთვის მნიშვნელოვანია და გაიხანძლივაო ესე პრეზიდენტობაო 3 დღით. არ ამგონია ეს იყოს ძირითადი მიზეზი, რომ მე ვიცი, ეს ძალიან ბევრი წლის განმავლობაში ვიცი სააკაშვილის ქცევა და სადღაც მეცი აზროვნების წესიც. მე ვთვლი, რომ აი ამას უფრო სიმბოლური დატვირთვა ქონდა, ვიდრე რაიმე პრაქტიკული და სიმბოლური დატვირთვა მდგომარეობდა იმაში, რომ მე ვარ პრეზიდენტი და ამიტომ მე შემიძლია ნებისმიერი ისეთი გადაწყვეტილება მივიღო, რომელსაც მე მივიჩნევ საჭიროდ. ანუ ძალის დემონსტრირება, კი. თუნდაც კანონთან მოდიოდეს შეუსაბამობაში. კი ბატონო, ეს ახასიათებს მას, ესე იგი ძალიან ბევრი შემთხვევა იყო, როდესაც მე არ მინდა ხა რაღაც იურიდიული დასკვნები დავდო, მაგრამ ბევრი ექსპერტი ამბობს, რომ კანონთან შეუსაბამოა და შეიძლება სააკაშვილს მოუწიოს ამ გადაწყვეტილების შეცვლა. კი ბატონო. შეიძლება ვერ გაითვალისწინა ის რომ მოუწევდა იურიდიულად ამის საბოლოო გაკეთება და ჩათვალა რომ აი ესე გადაწყვეტს და ბოლომდე გაიყვანს ამ. კი ბატონო, რეკლამას გამოვაცხადებთ, რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით და საპრეზიდენტო არჩევნების თემით განვაგრძობთ ჩვენ საუბარს, რა სურათი შეიძლება მივიღოთ ოქტომბერში არჩევნების დროს. საქართველოს და მსოფლიო ვახოს სანაიასთან ერთად. ბრუნდებით ჩვენ პირდაპირ ეთერში, თქვენ უსმენთ გადაცემა საქართველოს და მსოფლიოს, მე ვახო სანაია ვარ და ჩვენი სტუმარი არის გოგი ხუციშვილი. ბატონ გოგი, საპრეზიდენტო არჩევნებზე ვსაუბრობდით რეკლამამდე და ახლა განვაგრძობთ ეს საუბარი. რა სურათი შეიძლება მივიღოთ ოქტომბერში თქვენი აზრით? საპრეზიდენტო არჩევნების შედეგად. კი ბატონო, საპრეზიდენტო არჩევნების შედეგად გაიმარჯვებს მე მგონი ის კანდიდატი, რომელსაც წარადგენს ბიძინა ივანიშვილის კოალიცია. ანუ გიორგი მარგველაშვილი ამ შემთხვევაში. ეს არის მე მგონი აი მართული ძალის რაღაცა აი ერთობლივი კონსოლიდირებული რაღაცა ვთქვათ ეხლა უკვე პოზიცია, რომ ესე იგი მათი კანდიდატი უნდა გავიდეს. თვითონ ბიძინა ივანიშვილის თვითონ მხარდაჭერის ფაქტორს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა.
და ესე ამას მე მგონი რაღაცა ესე იგი უკვე შედეგი ექნება სერიოზული საპრეზიდენტო არჩევნებზე. მაგრამ აი ეს აღნიშნავს იმას, რომ არ შეიძლება მოხდეს კიდე გარკვეული პროცესები და ცვლილებები აი იმ თარიღამდე, როდესაც გამოცხადებული უკვე საპრეზიდენტო არჩევნები და ვინმე ჩვენება საერთოდ ძლიერ კანდიდატებად და ძლიერ ფიგურებად. ძლიერ ფიგურად მეჩვენება ნინო ბროჯანაძე. ნინო ბროჯანაძე მეჩვენება ძლიერ ფიგურად ვინაიდან მას აქვს ძალიან დიდი გამოცდილება, მას აქვს პოპულარული შეიძლება ითქვას პოზიციები და საკმაოდ ესე იგი აი იზრდება მხარდაჭერა მისი ოპოზიციონერი სწორ აქცენტებს სვამს. სწორ აქცენტებს სვამს როგორც ოპოზიციონერი, კი ბატონო. აი ეხლა მაგალითად აი ის კამპანია რაც ამოიწყო ნაციონალური მოძრაობის აკრძალვის პოლიტიკური ძალის აკრძალვის შესახებ. ხო, ჩემი აზრით ეს არის აი განუხორციელებელი, ვინაიდან იქ იქნება 1000 ფაქტორი, მათ შორის გარე ფაქტორები და სოფლიოს ზეწოლა, რომ ეს არ მოხდეს. ხო, ესეთნაირად არ შეიძლება თქვა, რომ მთლიანად ერთიანად ერთბაშად პოლიტიკური ძალა აკრძალო. შეიძლება პიროვნებებზე კონდეს რაღაც გარკვეული სამართლებრივი რაღაც ისინი ვთქვათ პროცესები. შეიძლება იყოს რაღაც ჯგუფებზე, მაგრამ აი მთლიანად პოლიტიკურ ძალაზე, რატომ იმიტომ სოფლიო მაგალითად მაშინ უნდა დაეთანხმოს იმას, რომ ამდენ წლის განმავლობაში დამნაშავე პოლიტიკურ ძალას მხარდაჭერას უცხადებდა და თვლიდა დემოკრატიის შუქურად. ამ ეს რა მოხდეს რაღაცა ეს ამიტომ ესე იგი ურჩევნიათ რომ ეს ასეთი ვთქვათ პროცესები არ განვითარდეს ქვეყანაში. ამიტომ საბოლოოდ ეს არის განხორციელებული, მაგრამ აი ხა დავაკვირდეთ მაგრამ იმას. შეიძლება გახდეს ბურჯანაძისთვის რა მომგებიანი თქმა უნდა, და დიდხანს. მაგრამ შიდა პოლიტიკურ სიტუაციაში, აი ამ ურჩეველში ამან ითამაშა უკვე მისთვის რეიტინგის ამწევი უკვე რაღაც გარკვეული როლი. ამან აუწია რეიტინგი, აი ამ ინიციატივამ. ასევე შეიძლება ითქვას, რომ ესე აქვს ალღო, აქვს რეაქცია სწრაფი და სწორი მიმდინარე მოვლენებზე და ესე იგი გარდა ამისა, ესე იგი აი გამოცდილება და თვითონ ესე იგი აი მთელი ამ წლების განმავლობაში მე აი ეს აქ არის გარკვეული არის დრამატული მომენტებიც ეს 26 მაისი ეს სხვა კიდევ აი სადაც ვთქვათ ნუ რაღაცა მსხვერპლის რაღაცა როლში გამოჩნდა მისი პარტია ეხლა როგორც აი ხელისუფლებისგან ვთქვათ როგორც რეპრესირებული და აი ამას ყველაფერს ესე იგი აი ამ სიტუაციაში აქვს მნიშვნელობა იმიტომ რომ ხალხი ამორჩეველი ყოველთვის ჯელობს ასე რომ აი ვინ ვის წინამდეკ და აი ვის ემხრობა და ვის თქვათ ესე ვინ არ უნდა რომ დაინახოს და ვინ თქვათ ესე აი რო არ უნდა რომ დაინახოს ამიტომ ვერჩება და ვინ არის შეხვედრა რუსეთთან დამოკიდებულება ეხლა ამაზე მიდოდა ესე ამან თავის დროზე ითამაშა ძალიან სერიოზული როლი იმაში რომ ბიზნა ივანიშვილი არ დაუახლოვდა ნინო ბროჯანაძეს ანუ თანხმედრა იყო ძალიან ბევრი პოზიციით მაგრამ მაინც თავი შეიკავა და ესე იგი აი რაღაც ესე არ მოხდა ესე არც კოალიციაში გაწერიანება და არც დაახლოვება ნინო ბროჯანაძესთან მის პარტიასთან სავარაუდოდ ალბათ იმიტომ რომ არ მომხდარიყო იარლიკის მიწება იარლიკის გაძლიერება იარლიკი მიწებებული ჰქონდა გაძლიერება მოხდებოდა იარლიკის და აი ამის გათვალისწინებით ესე ამიტომ ეს სიტუაცია შეიცვლება პრეზიდენტობის საპრეზიდენტო არჩევნების შემდეგ ეს პრინციპში უკვე ყველას ესმის რომ ეს იყო რაღაც ესეთი აი ფორმალური მომენტი და მე რომ მკითხო საერთოდ აი ნინო ბროჯანაძის პუტინთან და რუსეთის ხელმძღვანელობასთან დაახლოების საკითხის ესე არ დგას ესე ცალსახად და ისე რომ მაგალითად ამან ჩვენ რაღაც ვთქვათ ესე საქართველოში ამორჩევლოს რაღაცა შეუქმნას წინა ესეთ წინაღობა ვთქვათ ბროჯანაძისთვის მხარდაჭერის ამბავში ერთ საკითხი მინდა ესე იგი გავახმოვანო ეხლა პროდიუსერმა შემომიტანა ანდრო ბარნოვის განცხადება პრეზიდენტის ადმინისტრაციის ხელმძღვანელის აი რაზეც საუბრობდით რომ 27 ოქტომბერს კვირას გაიმართება საპრეზიდენტო არჩევნები 27 ოქტომბერს კვირა დღეს ანუ რაზეც საუბრობდით შეიცვალა ეს საკითხი და ანუ კიდევ ერთხელ შეიცვალა ასე ვთქვათ ანუ არასამუშაო დღეს ჩატარდება შესაბამისად ემიგრანტებსაც უფრო მეტად მიეცემათ საშუალება რომ არჩევნებში მიიღონ მონაწილეობა. ხო, ესე იგი ეს ძალიან კარგია, ეს მივესალმები ამას და ძალიან მნიშვნელოვანია რომ ეხლა მაინც
ემიგრანტებს და საზღვარგარეთ მცხოვრებ ქართველებს მიეცეს საშუალება, რომ მიიღონ მონაწილეობა. იქ არის უამრავი საქართველოს მისიები, სავაჭრო წარმომადგენლობები, იქ არის ხალხი, რომელიც რაღაცა საქმით არის დაკავებული, რომელიც ცხოვრობს მუდმივად დროებით და ესენი სულ ყველა ოქტომბრის არჩევნებში მაინც ესე იყვნენ მოკლებული იმის საშუალებას, რომ მიიღოს სრულყოფილად მნიშვნელობა, მონაწილეობა საპარლამენტო არჩევნებში. ეხლა სიტუაცია უნდა იყოს სხვანაირად. ბატონ გოგი, ნინო ბურჯანაძეზე ვისაუბრეთ, როგორც ერთ-ერთ კანდიდატზე საპრეზიდენტო არჩევნების დროს, თქვით მარგველაშვილის შესახებაც და აი რეკლამაზეც ვახსენეთ ჩვენ, როდესაც ეთერში არ ვიყავით, პაატა ბურჭულაძის შესაძლო კანდიდატობა საპრეზიდენტო არჩევნებში. რით ახსნით ამ ყველაფერს და ამასთან პაატა ბურჭულაძის საკითხი საერთოდ დასვა ჯონდი ბაღათურიამ ერთ-ერთ ეთერში, აი ამასაც რით ახსნით. მოკლედ ორი საკითხი ის, რომ შესაძლოა იყოს პრეზიდენტობის კანდიდატი და მეორე რომ ჯონდი ბაღათურია. კი ბატონო, აი ჯონდი ბაღათურიას აქ ფაქტორი, მე მგონი არ არის იმდენად ვთქვათ, აი რაღაცის ვთქვათ, აი პოლიტიკური რაღაც გარკვეული ვთქვათ მიმართულების გამომხატველი. აქ მე მგონი უფრო ის იყო, რომ რაც შეიძლება ვთქვათ პოპულარული პიროვნება უნდა გამოჩნდეს როგორც საპირწონე იმისა, რასაც მხარდაჭერა აქვს პოლიტიკური ძლიერი ძალებისგან. ანუ თუ ძლიერი პოლიტიკური ძალებისგან აქვს ესე ერთ კანდიდატს, მაშინ მას კონკურენცია შეიძლება გაუწიოს მხოლოდ ძალიან პოპულარულმა და ცნობილმა პიროვნებამ და ასეთ პიროვნება პაატა ბურჭულაძე არის. მაგრამ პაატა ბურჭულაძეს აქვს ძალიან სერიოზული დაბრკოლება იმ თვალსაზრისით, რომ ჩვენში საპრეზიდენტო კანდიდატი ნეიტრალური და ვთქვათ უპარტიო არ აღიქმება. იმიტომ რომ იმაზე ძალიან ბევრი არის დამოკიდებულება, აი რომელ ძალასთან ერთად აპირებს ესე იგი მართვას ქვეყნის და რომელ ძალას ეკუთვნის თვითონ. თუ არ გამოიკვეთა სიმპათია, ანტიპათია კი არა, საერთოდ აი პოზიცია შეიძლება წევრი არ იყოს, შეიძლება არ იყოს ნაწილი პარტიის. მაგრამ თუ შენ არ გაქვს აი ორიენტაცია რაღაც გარკვეულ ვთქვათ იმ ერთ-ერთ ძალაზე, რომელიც არიან ერთმანეთთან ვთქვათ დაპირისპირებაში, ან პოლიტიკურ ბრძოლაში, ან კონკურენტუნარიანი რაღაცა სიტუაცია როცა არის და სხვადასხვა ძალებია, შენ ესე იგი რომელიმე ძალას უნდა წარმოადგენდე, ან აპირებდე მასთან მომავალში ვთქვათ ალიანსს და დაკავშირებას და მასზე დაყრდნობას. თუ ეს არ გამოვლინდა პაატა ბურჭულაძეს მხრიდან, მაშინ ძალიან გაუჭირდება. უცნაური ამ ყველაფერში არის ერთი რამ, მან საპარლამენტო არჩევნებამდე პაატა ბურჭულაძემ, ასე ვთქვათ, შეინარჩუნა პოზიცია, როდესაც მას არ გაუფუჭდა ურთიერთობა პრეზიდენტთან და მას ჰქონდა კარგი ურთიერთობა ბიძინა ივანიშვილთან და ივანიშვილს საჯაროდად შეხვდა. მაგრამ ის არ ჩაერთო პოლიტიკაში. ახლა საპრეზიდენტო არჩევნების დროს ცოტა ძნელი ასახსნელია, თუნდაც პირადად ჩემთვის, რატომ შეიძლება მას მოუნდეს დააყენოს თავის კანდიდატურა. რეალურად ბრძოლა მიდის იმისთვის, რომ იქნება თუ არა მეორე ტური, ესეც ძალიან მნიშვნელოვანია. თუ კი გარკვეულ ხმებს წაიღებს ნინო ბურჯანაძე, თუ კი გარკვეულ ხმებს თუ მიეცემა შესაძლებლობა სალომე ზურაბიშვილს ისიც წაიღებს, თუ კი პაატა ბურჭულაძესაც ექნება რაღაც მხარდაჭერა. რა ვიცი, როგორ გადაწყდა აი სამართლებრივად ის საკითხი, აი რომელიც სალომე ზურაბიშვილთან დაკავშირებით იყო. ალბათ გადაწყდება უახლოს მომავალში გვეცოდინება საბოლოოდ როგორ არის. ყოველ შემთხვევაში კვლევებში სალომე ზურაბიშვილის გვარი ფიგური არის, რა თქმა უნდა, კი. სამართლებრივად როგორ იქნება, ალბათ ამას საბოლოოდ გვეტყვიან და არსებობს ასევე ნაციონალური მოძრაობის კანდიდატი. ამ შეკრების შედეგად თქვენი აზრით მოხდება თუ არა ისე, რომ დაინიშნება მეორე ტური? რა თქმა უნდა, დავით ბასხაძესაც რაღაც გარკვეული მხარდაჭერა და ხმების რაოდენობა ექნება და მე მაგალითად ვთვლიდი, რომ დაცალონ მოძრაობა მოიგებდა თუ აი ამ წინა თვეების განმავლობაში უფრო მკვეთრი გამიჯვნა მოხდებოდა შიგნით პარტიაში, აი იმ ძალებისგან, რომელიც უშუალოდ კონკრეტულად იყვნენ რაღაც დანაშაულებებთან დაკავშირებული. იყო ნაწილი ამ ნაციონალური მოძრაობის წევრებისა, რომელთაც ესე ჰქონდათ უფრო რაღაცა ეს უშუალო კავშირი, ბევრს ჰქონდა გაშუალებული, ან კავშირი არ ჰქონდა, რა. ის ძალები და ის ნაწილი, მაგალითად, რომ ყოფილიყვნენ კონცენტრირებული დავით ბაქრაძის გარშემო და შეექმნათ რაღაცა გარკვეული პოლიტიკური ძალა განახლებული,
ან ახალი საერთოდ და რომელიც გაემიჩნებოდა, ამას ქონდა ძალიან სერიოზული მნიშვნელობა. გამიჯნა არ ხდებოდა. რატომ? ვინაიდან ნაციონალურ მოძრაობაში იყო ასეთი, ესე იგი, აი მიცემული ასეთი, ვთქვათ, უстановკა, რო ვიტყვიან აი რუსულად, რომ აი ესენი მაინც, ესე იგი, ვერ მართავენ ქვეყანას, ჩაიშლებათ საქმე, ცოტახანი გავძლოთ, დისციპლინა არ დავკარგოთ, ერთად ვიყოთ 4 წელიწადში ისევ ხელისუფლებაში მოვდივართ. აი ასეთი იყო და ამის გამო არ შეიძლებოდა შიდა ოპონირება, არ შეიძლებოდა რაღაცა ჯგუფების გამოყოფა და მათი მხრიდან კრიტიკა. ეხლა კი დაირღვა ეს უკვე. ესე იგი აკრიტიკებენ ერთმანეთს. ეს პრაიმერი თქვენი აზრით გამიჯვნის კენ გადადგმული ერთ-ერთი ნაბიჯი ხომ არ არის? პრაიმერის არ იყო, ესე იგი გადადგმული გამიჯვნისკენ. ნამდვილი გამიჯვნა და ნამდვილი ριბრენდინგი მათ არ მომხდარა იქ. და ამან ესე იგი კიდევ უფრო დაწია მათი რეიტინგი. აი ახლა გამოდის რომ ესე მაინც დავით ბაქრაძე ახლა საპრეზიდენტო კანდიდატია, მაგრამ ასოცირებულია იმ ძველ ძალასთან, რომელსაც ნამდვილად უმრავლესობა არ მისცემს მას. ბატონ გოგი, აი არა ის კვლევის მიხედვით, ესე იგი ასე გადანაწილდა, 51% აქვს მარგველაშვილს, შემდეგ 11%-ით არის მეორე ადგილზე ნაციონალური მოძრაობის კანდიდატი ოღონდ სახელის და გვარის გარეშე და შემდეგ სხვა კანდიდატები, ხო? თქვენი აზრით ეს ციფრები, თქვათ, ეს თანმიმდევრობა შენარჩუნდება, რომ ნაციონალური მოძრაობა გავა მეორე ადგილზე? არავითარ შემთხვევაში შეიძლება ეს შეიცვალოს. მე ვარაუდობ იმას, რომ დამოკიდებულია იმაზე, აი თვითონ წინასაარჩევნო კამპანია ნინო პროჯანაძის და მისი პარტიის მხრიდან, აი რამდენად აქტიურად და რამდენად წავა ისე სტრატეგიულად სწორად. თუ ეს მოხდა, თუ ესე იგი აი კარგად ვთქვათ, ესე განავითარეს ეს თავიანთი პოზიციები და მე მგონი რომ მათ შანსები სერიოზული აქვთ და გაეზრდებათ. ბატონ გოგი, და ჩვენ საუბრის დასასრულისკენ მინდა გკითხოთ იმ იდეაზე, რომელიც არასაპარლამენტო ოპოზიციაში და არა მარტო არასაპარლამენტო ოპოზიციაში პოლიტიკურ ძალებში, მათ შორის კოალიციის წევრებშიც არსებობს ეს იდეა ვადამდელი საპარლამენტო არჩევნების შესახებ. მაგალითად, ახლა გავყვეთ ლოგიკას, თუ კი ნაციონალური მოძრაობის კანდიდატი საპრეზიდენტო არჩევნებში ვერ გადის მეორე ადგილზე, შემთხვევაში უფრო დიდი მხარდაჭერა შეიძლება მოიპოვოს ამ იდეამ, რომ რატომ უნდა ყავდეს იმ პარტიას 40%-იანი დეპუტაცია პარლამენტში, რომელიც ვერ გადის საპრეზიდენტო არჩევნებზე მეორე ადგილზე. ამ შემთხვევაში შეიძლება უფრო მეტი პოპულარობა მოიპოვოს ამ იდეამ. რას ფიქრობთ? მეც ასე მგონია, რომ ეს ასე მოხდება, მაგრამ მე ასევე მგონია, რომ საპრეზიდენტო არჩევნების შემდეგ მით უმეტეს თუ მართლა შეასრულა თავის დაპირება ბიზნა ივანიშვილმა და თუ წავიდა პოლიტიკიდან, მოხდება ალბათ ესე კოალიციის უკვე შიგნით რაღაც გარკვეული ცვლილებები. ანუ შეიძლება გავიდნენ გარკვეული ძალები კოალიციაში. დაშლა ესე მთლიანად არ მგონია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში უკვე ვთქვათ ეს ძირითადი პარტიები უკვე დამოუკიდებლად უკვე გამოჩნდება. თქვენი აზრით დღეს რატომ გამორიცხავს კატეგორიულად ბიზნა ივანიშვილი იმის შესაძლებლობას, რომ ვადამდელი არჩევნები იყოს? საპარლამენტო არჩევნები, ვინაიდან ეს რაღაცა ლეგიტიმურობას არცმევს მის გამარჯვებას. სადღაც ეს რომ მოხდა, ესე იგი თუ მოხდა რაღაცა მიზეზის გამო მოხდა, არა ამბობს რომ ესე მოდით გავძლოთ, ესე იგი შემდეგ არჩევნებამდე და ეს ლეგიტიმურობა ამ პერიოდისა და აი საპარლამენტო არჩევნების შედეგებისა შევინარჩუნოთ. კიდევ ერთი საკითხი, აი თქვენ წეგან ესეთი სურათი დახატეთ, რაც ნაციონალურ მოძრაობაში იყო, თქვენი აზრით რომ მოდით გავძლოთ გარკვეული პერიოდი, არ დავიშალოთ, არ გავემიჯნოთ ერთმანეთს, ქართული ოცნების კოალიციის მთავრობა ვერ გაართმევს თავს რაღაცეებს და შეიძლება ჩვენ დავბრუნდეთ 4 წელიწადში. ეს სურათი დახატეთ თქვენ. აქვს თუ არა რაიმე საფუძველი ამ ყველაფერს, მით უმეტეს ეკონომიკურ საკითხებზე აკეთებენ განსაკუთრებულ აქცენტს ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები და მართლაც ეკონომიკური ზრდა არ არის ისეთი, როგორცაც მთავრობა ვარაუდობდა და დღეს ეკონომიკის მინისტრმაც განაცხადა, რომ 6%-იანი ეკონომიკური ზრდა, რომელიც იყო დაანონსებული, არა რეალისტურია. აქედან გამომდინარე, ფიქრობთ თუ არა, რომ ეკონომიკური პრობლემები შეიძლება გახდეს უკვე პოლიტიკური უკმაყოფილების მიზეზი ხელისუფლების მისამართით? იმ დინამიკის მიხედვით, რა დინამიკასაც დღეს ვხედავ, მე მგონი უკმაყოფილება გაიზრდება. მაგრამ არ მივიღებთ ალბათ კრიზისულ მოვლენებს. ალბათ იქნება რაღაცნაირად დაბალანსებული, რა თქმა უნდა, არ იქნება ისეთი ეკონომიკური ზრდა, რომელიც მაგალითად იყო გამოცხადებული, როგორც მიზანი,
მაგრამ მე იმედი მაქვს, რომ რაღაცა კონსოლიდაცია და გააქტიურება მოხდება. ვინაიდან ეხლა როგორც ვაკვირდები, ესე იგი, მის სამინისტროების მუშაობას, რა რაღაცა მოუსადებლები აღმოჩნდნენ აი ამ სიტუაციისთვის, რა სიტუაციაც ვთქვათ მიიღეს. ანუ არიან უკვე ხელისუფლებაში, არიან ვთქვათ, ესე იგი, აქვთ მთელი სათავეების ბერკეტები ხელში, მაგრამ ამავე დროს ძალიან ისეთ აი მომზადებელ ნიადაგზეც დაიწყეს მუშაობა. თლათ ესე თავიანთი ბრალიც არ არის. ესე საერთოდ ქვეყანაში მდგომარეობაა, საერთოდ ისეთი აი განუვითარებელია, საერთოდ ან თავის დროზე იყო უფრო განუვითარებული და მე რატომღაც ჩაიშალა, როდესაც ვამბობდით, რომ მსოფლიოს ესე მაგალითს ვაძლევთ, აი მაშინ დავიდა უფრო დაბალ დონეზე ჩვენი სოფლის მეურნეობა. აი ესეთი რაღაცა ხდებოდა. საბიუჯეტო პრობლემები, სოფლის მეურნეობის თქვათ აღორძინების პრობლემები და ასე შემდეგ, მთელი ინვესტიციების მოზიდვა. ну ინვესტიციებთან კიდევ ესე იგი აი სხვა საკითხია, ვინაიდან ინვესტიციებისთვის საჭიროა ძალიან სტაბილურობის განცდა. ინვესტორს სჭირდება სტაბილურობის განცდა. ეს სტაბილურობის განცდა ბოლო თვეებში გახსოვთ არ იყო, ესე იგი ისეთი დაპირისპირება იყო, ცალკე დადიოდნენ ნაციონალური მოძრაობის ხალხი თემ სოფლიოში და ამბობდნენ, რომ საქართველოში კრიზისია, საქართველოს ესე იგი ახლა იცვლის თავის ორიენტაციას, საქართველოში ესე იგი აი ვერ ხდება სახელმწიფოს მართვა და ისეთ რაღაცები, ნუ ამ პირობებში რა თქმა უნდა ინვესტიცია ძნელია, რომ წარმოვიდგინო ახლა ინვესტორი არ შემოვა ეგეთ ქვეყანაში, მაგრამ აი ეს ყველაფერი ხო შეიძლება ნელ-ნელა დასტაბილურდეს და შეიცვალოს. ახლა ცოტა რაღაცა ვთქვათ ნიშნები გაჩნდა იმისა, რომ შეიძლება ვთქვათ პარლამენტში ერთობლივად კონსოლიდირებულ რაღაცა გადაწყვეტილებები მიიღონ, როცა სჭირდებათ. გამოვიყენონ ეს საშუალებები და შექმნა შთაბეჭდილება, ესე იგი უფრო სტაბილური მდგომარეობის, როგორც სინამდვილეში არის, არა? ხო და ამას კიდევაც რომ არ იყოს ჩვენთან თლად დალაგებული ყველაფერი, შთაბეჭდილება შექმენით, რომ ესე იგი აი ესეთ არის სიტუაცია სტაბილური, არის კონტროლის ქვეშ და არ იყო, ესე იგი იდეალური თუ არა კარგი პირობები ინვესტორისთვის და წამოვა მაშინ ინვესტიციები. ოღონდ რაღაცა ინერცია მაინც ამ პროცესს აქვს. შექმნი ასეთ ვითარებას, არა? უნდა ელოდო კიდევ თვეები და მე რაღაცა ნელ-ნელა დაიწყება და ესე თუ ჩვენ კიდე რას ვხედავდით ბოლო თვეებში, ესე რაღაცა აფეთქებები ხდებოდა. აი 17 მაისის ეს კრიზისი რა იყო? საერთოდ ამაო დააშინა საერთოდ ყველა, რომ აი ეს ხო იცით ახლა აქ ჩვენ ვხედავთ ესე კონკრეტულად ეს არის ეპიზოდი, რა ვთქვათ, მაგრამ იქიდან რა ჩვენებენ ესე სოფლიოში ამას ვატრიალებენ, სულ სხვა შთაბეჭდილებაა, როდესაც კი ნახედავ ამას. გასაგები. დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის და საინტერესო საუბრისთვის. გოგე ხუციშვილი იყო ჩვენი სტუმარი. მადლობთ რომ გვისმენდით რადიო მსმენელებო. მე გემშვიდობებით, დიდი მადლობა თქვენთვის ვახოსანაია მუშაობთ. საქართველოს და მსოფლიო ვახოსანაიასთან ერთად.